live set. شكو سال تاويت. როგორ გავაკეთებ? წარმოგიდგინეთ, მე წარგიდგინე ჩემი პერსონა. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მოგესალმებით ჩვენს ფანებსაც მიესალმები, განსაკუთრებით მიესალმები იმ ადამიანებს, რომელიც მუდმივად ხედავთ ჩვენ ლექციებს და ძალიან მიხარია ამ ერთგული სახეების ხილვა. დღევანდელ ჩვენს ლექციას გაუძღობა ბატონი სანდრო დავით ჩუბინიძე და დღევანდელი ჩვენი სალექციო თემა არის კონცეპტუალური ხელოვნება და თანამედროვე არქიტექტურა. კი ბატონო, ესეთი ხანგრძლივი და გრძელი ის სახელდება, შეიძლება ასე ითქვას. მოგესალმებით, მეგობრებო, ძალიან მიხარია რომ გხვდებით. ცოტათი მაფრთხობს ის ფაქტორი, რომ ვარ წარმოდგენილი მრავალი პროფესიის და მრავალი ინტერესის მქონე ადამიანები. შეიძლება თქვენ ზოგიერთ თანგანს ვიცნობ კიდევა, შეიძლება ჩემი სტუდენტებიც იყოთ ახლა აქ და რა ვიცი, ფიქრობ რომ ცოტათი უცნაური ლექცია გამოგვია, ლექცია რა საუბარი. უცნაური, იმიტომ რომ ჩვენთვის ძალიან კარგად ნაცნობი არქიტექტურა. მე თქვენ არქიტექტურაში ვცხოვრობთ, არქიტექტურაში ვყოფობთ და ყოველდღიური შეხება გვაქვს. მაგრამ რა შეეხება კონცეპტუალურ ხელოვნებას, განსაკუთრებით კონცეპტუალურ ვიზუალურ ხელოვნებას, ხო? ამასთან ესეთი პირდაპირ შეხება და კონტაქტი სამწუხაროდ, ალბათ სამწუხაროდ და არა საბედნიეროდ არა გვაქვს. ჩვენ რეალობიდან გამომდინარე, ჩვენ ვიზუალურ ხელოვნებას მაინც ყოველთვის უფრო გრაფიკული დიზაინის და თქვათ რაღაც მაკუთხით ხედავთ ხოლმე. Ну, ეს რა თქმა უნდა გამოწეულია იმითაც, რომ თქვათ საქართველოში არ გვაქვს რეალურად თანამედროვე ხელოვნების მუზეუმი ამ სიტყვის პირდაპირ გაგებით. ეს არის ერთ-ერთი, თუმცა ჩვენ გვყავს ძალიან კარგი თანამედროვე ხელოვანები, კონცეპტუალისტები, ძალიან ძლიერები მათ შორის. მათი სახელების ჩამოთვლა ალბათ პრინციპში ეხლა არ იქნება მაინც და მაინც მართებული, უბრალოდ უნდა ვიცოდეთ რომ ჩვენ დიდარი ნამდვილად ვართ ჩვენი თანამედროვე მხატვრების და კონცეპტუალისტების და არტისტების ზოგადად, ისინი ჩვენი კულტურის ერთ-ერთ მნიშვნელოვან ფუნდამენტს წარმოადგენენ. დღეს ჩვენ ქართულ მხატვრებზე არ ვისაუბრებ, ქართულ არქიტექტორებსაც არ შევეხები. დღეს უბრალოდ საუბარი მექნება ძალიან ზოგადად არტზე და ხელოვნებაზე. ამასთან წინდაწინ მაინც გეტყვით რომ შეიძლება რამოდენიმე საკმაოდ სკანდალური იმიჯიც განახოთ. რამოდენიმე ძალიან სკანდალური იმიჯიც განახოთ, ძალიან სკანდალური ბექგრაუნდით და უნდა შევემზადოთ ამისთვის, თუმცა აქვე მოგახსენებთ რომ ეს სკანდალური იმიჯები წარმოადგენენ ხელოვნების ნიმუშებს, განთქმულ ნიმუშებს. ესეთი ქრესტომათიული მნიშვნელობა აქვს მათ. ხოლო რაც შეეხება არქიტექტურულ მაგალითს, როდესაც დღეს შევეხებით, ის ძალიან მშვიდობიანია, ძალიან ჰუმანური, ძალიან კეთილი მიზნები აქვს და ამაზე ნამდვილად ამიქნები ფრთხილი. Ну, დღევანდელი ჩვენი ლექციის მთავარი გმირი, რომელიც პრინციპში უნდა იყოს სამდგენელი, შევარჩიე არა შემთხვევით, იმიტომ რომ თემა არის მნიშვნელოვანი. დღეს უნდა გესაუბროთ დევიდ ეჯეიზე, ეს გახლავთ ბრიტანელი არქიტექტორი და მისი ჰოლოკოსტის მუზეუმი ლონდონის ცენტრში. მაგრამ ეს შენობა, ეს კომპლექსი, რომელიც პროექტია პრინციპში, ეს იქნება ჩვენი ლექციის ბოლოსკენ განხილული, იმიტომ რომ ჩვენ შევემზადოთ. ძალიან ბევრი წინააღმდეგობა შეიძლება, შინაგანი წინააღმდეგობა შეიძლება აღიძრა ჩვენი მსჯელობის დროს. შეიძლება რეტროსპექტიულ მოზაიკური ხასიათი ქონდეს ჩვენ მსჯელობას, მაგრამ საბოლოოდ რაღაც გარკვეულ საზრისამდე უნდა დავიდეთ. და ამით ვაღიაროთ საბოლოოდ რომ თანამედროვე ყოფიერებას საფუძვლად უდევს კონცეფცია, კონცეფტი, გარკვეული საზრისი, რომელზეც აგებულია ყველაფერი. Ну, ბუნებრივია კონცეფცია ყველაფერშია, მაგრამ განსაკუთრებით ხელოვნებაში ეს ძალიან მნიშვნელოვანია. და იმის ილუსტრირებისთვის, რომ კონცეპტუალური ხელოვნება ძალიან ღრმად არის გამიჯნული არქიტექტურისაგან, დავინახოთ პრინციპში დღეს. მოდი მე დავიწყებ ახლა უკვე ეკრანს გავაზიარებ და მოდი შევუდგეთ გარკვეულ ვიზუალურ თამაშებს. მოდი გავხსნი სრულ ეკრანზე. წესი და რიგით უნდა გამოჩნდეს ყველაფერი კარგად და ნახოთ. მეგობრებო, ეხლა ჩვენ ხედავთ ძალიან ტრაგიკულ იმიჯს. იგი ეკუთვნის, ну, საკმაოდ ცნობილი პიროვნება გახლდათ, განსაკუთრებით იმ ეპოქაში, როცა ის ცხოვრობდა. ეს არის ძველი პერიოდი საბჭოთა კავშირისა, ეს არის 1900
20-იან წლებში ძალიან ცნობილი პიროვნება, მრავალმხრივი ინტერესების და მრავალმხრივი კონტაქტების მქონე მუზა რუსი ავანგარდისტებისა, საბჭოთა ავანგარდისტებისა, ლილია ბრიკი. ეს არის ქალბატონ ლილია ბრიკის უკანასკნელი წერილი. უკანასკნელი წერილი, რომელიც მან დაწერა ალბათ გარდაცვალებამდე რამოდენიმე წამით ადრე. და ჩვენ აქ ვხედავთ, მეგობრებო, ძალიან მნიშვნელოვან რამეს. ეხლა თუკი ბრძანდება ჩვენს დაავადების საზოგადოებაში, თქვათ, მედექსპერტი, იგი ალბათ ხვდება, რომ წერილი დაწერილია საწამლავის ქმედების ქვეშ. წერა იწყება მეტნაკლებად ნორმალური ფორმით, შემდეგ იგი უარესდება და ბოლოს უკვე შეიმჩნევა, თუ როგორ არის დარღვეული კალიგრაფია, რა თქმა უნდა, ნერვული სისტემა არის დარღვეული და ამიტომაც თავისთავად უკვე ხელი ვეღარ მოძრაობს. მთელი პრობლემები ამაში გამოჩენილი. ანუ ამ წარწერაში, მეგობრებო, გარდა იმისა, ის რაც წერია, რომ წარწავეკითხოთ, ჩვენ უკვე ხედავთ, რომ ამ წერილიდან ჩვენ გვიყურებს სიკვდილი. ძალიან ტრაგიკულად ვიცხებთ დღევანდელ საუბარს, მაგრამ ნუ გასვიცავთ, სიკვდილი ჩვენი რეალობის ნაწილია. და მოდი დავიმახსოვროთ ეს საკმაოდ ტრაგიკული ასპექტი, თუ როგორ უარესდება კალიგრაფია, როგორ ნერვიული, თქვა, სიკვდილის წინანდელი აგონიური კონვულსიები როგორ იგრძნობა ამ დაწერში. შემდეგი სურათი, მეგობრებო, უკვე ეკუთვნის მხატვარს. ეს არის ყველასთვის ძალიან კარგი ცნობილი, ალბათ ძალიან პოპულარული დღეს განსაკუთრებით, ეგონ შილე. ეგონ შილეს, მეგობრებო, თავი არ მოუკლავს, მას სხვა პრობლემები ჰქონდა, იგი ძალიან ტრაგიკული ბედის ადამიანია და ჩვენ ხედავთ, რომ მონასმები, რომელიც მას გავლებული, აი ადამიანის გამოხატვისთვის, აგრეთვე ძალიან დიდი ტკივილის, ანჯვის, ნერვიულობის და ზოგადად ძალიან დიდი პრობლემების ამსახველია. ეს არ არის ლაღი ადამიანის მონასმი. ეს არ გავს მაგალითად, თუნდაც რა ვიცი, ავიღოთ რუბენსის მონასმებს, სადაც ეს ხელის ნარნარი მოძრაობა კარგად შეინიშნება, ხო? ხატვარი რეალურად საკუთარ ნახატებში გამოხატავს აგრეთვე სიკვდილს და მოგეხსენებათ, რომ ეგონ შილე მთელი თავისი ოჯახით შეეწირა ესპანურ გრიპს, მაშინდელ კორონას. და პრაქტიკულად მისი მთელი შემოქმედება, მისი ნახატები, ხო? ასახავს ერთგვარად სიკვდილს. მისი ხატებებია გამოსახული. სიკვდილის წინარე პერიოდის გამომსახველია. ანუ კონცეპტუალურად ფუძე ეგონ შილეს შემოქმედებაში არის სიკვდილი, ან და სიკვდილის წინარე პერიოდი. ანუ ადამიანს გარკვეული ინფორმაციის გამოხატვა შეუძლია არამხოლოდ ვერბალურად, ვთქვათ, რაღაც გარკვეული სამეტყველო ენის გამოყენებით. შეუძლია არამხოლოდ ტექსტით, სადაც იგი აღწერს რაღაც საკუთარ განცდებს, არამედ შეუძლია გრაფიკული მონასმების და რაღაც გარკვეული ხაზების და ფერების კომბინირებით. და თუკი მნახველი არის მეტნაკლებად მომზადებული, იგი ამ ყველაფერს ძალიან კარგად შეამჩნევს. ამიტომ ჩვენ და შევეჩვიოთ იმას, რომ ინფორმაციის ტრანსლირება არ არის აუცილებელი ხდებოდეს პირდაპირ ტრადიციული ფორმებით, როგორიც არის თქვა ვერბალური, ტექსტური, ან რაღაც ინფოგრაფიკული. ეს როგორც წესი შეიძლება ხდებოდეს სულეთ აბსტრაქტულად და უსაგნოდ. ეს პირველი შემზადებისთვის. ეს კი, მეგობრებო, გახლავთ ჩვენი დღევანდელი ლექციის არამთავარი, მაგრამ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გმირი, საითვომბლი. ესე იგი, თუკი თქვენ Facebook-ში შეხვდებით აი ამ ნახატს, ან ამის მონათესავე ნახატებს, რომელიც ეკუთვნის ამ შესანიშნავ მხატვარს, შეიძლება ესეთი კომენტარები დაინახოთ, თუკი სოციალურ ქსელშია გავრცელებული. ამას კაცო მეცხოდა უხატავ. ჩემი ბავშვი გაცილებით უკეთ ხატავს. შეხვდებათ ეგეთი კომენტარები. და განსაკუთრებით მაშინ, ეს შემაშფოთებელი კომენტარები მაშინ იქნება ძალიან აქტიური, როდესაც გავიგებთ თუ რა ღირს ეს სურათი და რა ღირს საითვომბლის სხვადასხვა ნამუშევრები. ეს ნახატი, მეგობრებო, რამოდენიმე ათეული მილიონი დოლარის ღირებულების გახლავთ. უგონთ, ეხლა რა თქმა უნდა, ჩდება კითხვა. კი ბატონო, ხო, გასაგებია, ხედავთ, რატომ ღირს ეს ნამუშევარი ამდენი?
რას წარმოადგენს საერთოდ და ზოგადად ეს რაღაც ამაში ხო არ არის გარეული თქვათ შეთქმულების თეორია. კი ბატონო, ეხა ეგონშილე გასაგებია, მართლა მხატვარია, ადამიანი და ხატა, მართლაც იგრძნობა მასში ნერვიული ხელი, იგრძნობა დეპრესია, ყველაფერი. და ამაში რა ხდება? ეს რატომ ნაღირდეს ამდენი? მოდი ეხა მარტო ღირებულებაზე ვაკეთებ აქცენტს, ხო? ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია რამოდენიმე პასუხი გავცეთ. აი ეს პასუხები კი კლასიფიცირდება შემდეგნაირად. ნუ პირველი პასუხი, იმიტომ რომ ესეთი იქნება, რომ აი დიდი ხელოვნება ცოდნეები, რადგან ამბობენ რომ შედევრია, ამიტომ არის შედევრი. ეს არის ყველაზე სუსტი პასუხი. ხოლო მეორე კლასი პასუხებისა შეიძლება იყოს უფრო შედარებით უფრო ნორმალურად ჟღერადი, ასე თქვა, ინტელექტუალურად. მეორე პასუხი ესეთია. იცი რა, მე მართალია ვერ ვხედავ ამაში რაიმე განსაკუთრებულს. კი, უცნაურია, მაგრამ განსაკუთრებული არაფერია, მაგრამ მოდი დავფიქრდები. იმიტომ რომ შეუძლებელია, რომ ეს ნახატი იყოს ჩვეულებრივი, თქვათ რიგითი ნაჩხაპნი და იყოს ესეთი პოპულარული ამავდროულად და ადამიანი იწყებს ფიქრს. ეს ძალიან ნორმალური და კარგი რეაქციაა. ხოლო მესამე რეაქცია, მეგობრებო, შეიძლება უფრო ღრმად ინტელექტუალურად ჩავთვალოთ და ესეთი პასუხი გავცეთ, რომ იცით, მეგობრებო, მოდით გავიგოთ ჯერ პირველ რიგში, როდის მოღვაწეობდა მხატვარი. რა გარემოებებში უწევდა მას შემოქმედებითი წვა. რა პოლიტიკური რეჟიმი იყო, რა კულტურული რეალობა იყო, რა სოციალურ გარემოში ცხოვრობდა, როგორი ბავშვობა ჰქონდა. ჰქონდა თუ არა ბავშვობაში ტრამვები და ასე შემდეგ. ანუ დაიწყებს უკვე დაინტერესებული ადამიანი უკვე სიღრმეში შეტოს. ეს ნორმალური და კარგი და ლეგიტიმური მომენტია. და როდესაც ამ ყველაფერს იგი გაიგებს, იგი მიხვდება შემდეგს, რომ იცი, საით რომლის ეს ნახატები შეუძლებელია გაიგო კონტექსტის გარეშე. ეხა რას ნიშნავს კონტექსტი? კონტექსტი არის, მეგობრებო, საერთოდ ნებისმიერი ხელოვნების ნაწარმოების გაგებისთვის აუცილებელი რამ. თუ კი ჩვენ ხელოვნების ნაწარმოებს რაც არ უნდა იყოს, იგი იქნება, თქვა ჯოკონდა თუ იქნება, თუნდაც თრომბლის ეს ნაჩხაპი ჭალებში, ხო? თუ კი იგი კონტექსტში არ იქნება განხილული, შეიძლება მან ძალიან ძალიან დიდი ფასვარდნა განიცადოს, ეს უცნაური სიტყვა, ხო? ეხლა მოდი კონტექსტს განმარტავ. თუ კი ჩემი სტუდენტები ახლა არიან და ესწრებიან აქ, მე მეტყვი რომ უნდა გავიმეორო, რაც მათ უთხარი რამდენჯერმე წინა პერიოდებში. ანუ მათთვის ახალი არ იქნება, მაგრამ ვინც ბრძანდებით ახლა თქვენ აქ დამსწრნი და ჩემ ლექციების მოსმენის ბრჭყალებში ბედნიერება არ ქონიათ, მაშინ თქვენთვის შეება საინტერესო იყოს. მოდი ახლა კონტექსტს განმარტოთ და ეს მოგეხმარება შემდეგში, გავიგოთ ტომბლის და გავიგოთ შემდეგი ნამუშევრებს, რომელიც რამდენიმე ძალიან სკანდალურია და რა თქმა უნდა გავიგოთ მე ბუნებრივია ეს ჩვენი ძვირფასი დევიდ ეჯეის ძალიან კაი არქიტექტურა. მეგობრებო, მოდი წარმოვიდგინოთ ვაშლი. ვაშლი ძალიან ისეთი მშვენიერი, ლამაზი, გემრიელი, წვნიანი და სასარგებლო პროდუქტია, ხო? მოდი წარმოვიდგინოთ ვაშლი, რომელიც ჩამოკიდებულია ხეზე. როდესაც ადამიანი ვაშს წარმოიდგენს, ან უყურებს პირდაპირ, რომელიც ხეზეა ჩამოკიდებული, იგი ამ ვაშლზე პირდაპირ ფიქრობს როგორც ბოტანიკოსი. ანუ ბოტანიკურ, დენდროლოგიურ კონტექსტში ხედავს ვაშლს. იგი არის რაღაც გარკვეული ხის, ნაყოფი, რომელიც წლის რაღაც გარკვეულ პერიოდში არის გამოისხა ხემ. და ნუ მეორე გაარკვევს რაჯიშია და ასე შემდეგ. ანუ ბოტანიკურ კონტექსტში ხედავს ადამიანი ამ ვაშლს. როგორც კი ეს ვაშლი გადაინაცვლებს თქვენ წარმოიდგინეთ და სუპერმარკეტში, ეს ვაშლი კარგავს ბოტანიკურ თვისებებს და იგი უკვე წარმოგვიდგება როგორც პროდუქტი, რომელსაც აქვს წონა, ზომა და ფასი. მარკეტში რო შევდივართ, პირველ რიგში ნუ უყურებთ მის წონას, ჯიშს ალბათ და ფასს. ძალიან მნიშვნელოვანია და ის რომელ ხეზე ამოვიდა, როგორ იყო ჩამოკიდებული და თქვა რომელი იმით არის, რა ქვია, რომელი წყლით არის მორწყული, არ მაინტერესებს. ფასი და ისა რა ქვია, სისაღე. ანუ კი პროდუქტია. როგორც კი ეს ვაშლი წამოვა და ჩვენ სამზარეულოში გადმოინაცვლებს, იგი კარგავს მნიშვნელობას როგორც ფასისას, ასევე ბოტანიკურ მნიშვნელობასაც. იგი გადაიქცევა საკვებად. ჩვენ გვაინტერესებს მისი სასარგებლოობა და გემო. წარმოიდგინეთ. სამზარეულოში მან ყველაფერი დაკარგა, გარდა გემოს. გემო ამნიშნულოვანი. მაგრამ ეხა მეგობრებო, კიდე უარეს გეტყვით. აი ვთქვათ, რომელიმე, თქვათ, ონავარმა განიზრახა
აიღეს ვაშილი სამზარეულოდან, წამოვიდა და მუზეუმში დადო. შევიდა მუზეუმში, იქირავა მუზეუმის სივრცე, მთელი დარბაზი და ეს ერთი ვაშილი გადო მუზეუმის მთავარი დარბაზის ცენტრში. კარგად განათდა ყველაფერი, ეს ვაშილი არის განსხივოსნებული დევს. როგორ ფიქრობთ, ამ ვაშს როგორ შევხედავთ ჩვენ, რადგან მუზეუმში გადაინაცვლა? მას შევხედავთ როგორც ხელოვნების ნიმუშს. და ისევე გაგვიკვირდება, როგორც გაგვიკვირდა ამ ნაჩხაბმის დანახვაზე. რას ნიშნავს ვაშლი მუზეუმში? რატომ დადო მხატვარმა ვაშლი? რა მიზანი ჰქონდა? ზუსტად იგივე კითხვები აღიძვრება მეგობრებო. ანუ ამ შემთხვევაში კონტექსტ წარმოადგენს ის სივრცე, რომელ სივრცეშიც ეს ვაშლი დევს. ხეზე სხვა კონტექსტია, სამზარეულოში სხვა კონტექსტია და მუზეუმში სხვა კონტექსტია. კონტექსტი პირდაპირ ახდენს აი ამ საგრის ამ შემთხვევაში ვაშლის მნიშვნელობის განმარტებას. ეხლა დაახლოებით, რადგან მივხვდით, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი კონტექსტურად, დაუბრუნდეთ თრომბლის, იმიტომ რომ თრომბლის ეს ნაჩხაბნი ფრჩხალებში გაცილებით უფრო რთული და მნიშვნელოვანი ობიექტია, ვიდრე ვაშლი. მერწმუნეთ, ვაშლი კი მნიშვნელოვანია, არსებობს რა განხეთქილების ვაშლი, არსებობს ვაშლი, რომელიც დაეცა ნიუტონს, მაგრამ ეგ ვაშლები არაფერი არ არის ამასთან შედარებით. იმიტომ რომ აი ამ ნაჩხაბნში, მეგობრებო, ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი კოდია ჩადებული და ეს მოგეხმარება შემდეგი ეტაპების განმარტებისთვის. მოკლედ, ჩვენ მეგობრებო ვიცით, რომ არსებობს ინფორმაციის გადაცემის რაღაც გარკვეული სახეები, ხო? ეს არის ვერბალური, როცა მე საუბრობ და ვისმენ. ეს არის მეგობრებო პრინციპში გრაფიკული, როგორც გაჩვენეთ, ეგონშილეს ნახატი ვთქვათ, ხო? და შემდეგი სახეობა მეგობრებო ყველაზე გავრცელებული, ალბათ ერთ-ერთი უძველესი არის ტექსტური. ჩვენ ტექსტიდან ვიგებთ ინფორმაცია და პლუს შეიძლება ტექსტის სახით ინფორმაცია გადავცეთ. მნიშვნელობა არ აქვს ეს ქვაზე ამოუკაცრავთ თუ თქვათ Facebook-ზე პოსტის სახით დავდებთ, ტექსტი ყოველთვის ტექსტია. მას არ აქვს მნიშვნელობა ტექნიკურ ფენას, პერსპექტივულ ბეკგრაუნდს. საითომბლი გვთავაზობს მეგობრებო ტექსტის დანახვის სხვა მნიშვნელობას. ეხლა ნახეთ რა შეა საქმე. ჩვენ ვიცით, რომ ტექსტი ნაწერი ენის გარეშე არ არსებობს. თუ კი ენა არ არის, სამეთყველო ენა არ არის, ქართული, ინგლისური, ფრანგული, რა მნიშვნელობა აქვს? სანსკრიტი, ხო? თუ კი ენა არ არის, დამწერლობა არ არსებობს. დამწერლობა არის ენის ერთგვარად, ну, ალბათ რაღაც ვარიანტში ევოლუციის პროდუქტი, აუცილებლობა და კულტურის მათ შორის. საითუმბლი გვეუბნება, რომ თურმე შეიძლება, რომ ტექსტი ენის გარეშე არსებობდეს და გვაჩვენებს ამ ნაჩხაბნებს. ნაჩხანებში, ბჭყალებში ბუნებრივია. ანუ მარტივად რომ ვთქვათ, თურმლი ეს არის პირველი არტისტი, რომელმაც კონცეპტუალურ დონეზე დამწერლობას გამოაცალა ენობრივი მნიშვნელობა და დამწერლობა აქცია სუფთა იმიჯად, ანუ ვიზუალურ გამოსახულებად. ისე კი პრინციპში ესეც არის. ეხლა ჩვენ რო ჩავსულიყავით, თქვათ, ჩავუყოლოდეთ ერნან კორტეს, ჩავუყოლოდეთ მაგალითად ამერიკაში, როცა იგი თქვათ იპყრობდა, ხო? თქვათ აცტეკებს და ასე შემდეგ, ხო? და გვენახა მაიას და აცტეკების წარწერები. ჩვენთვის ეს სულიად უცხო გრაფიკული გამოსახულებები ისეთივე გაურკვეველი იქნებოდა, როგორც ეს ნაწერი. აბსოლუტურად. იმიტომ რომ ჩვენ არ ვფლობდით ამერების ენას. და ახლობით ეგ მომენტია, მაგრამ ამ შემთხვევაში ენა გამოკლებულია საერთოდ. და ნაწერი უკვე გადაქცეული არის ხელოვნების ნაწარმოებად. ეხლა მოდი ცოტა უფრო ღრმა ასპექტები ავიღოთ. ეს ტექსტი ენის გარეშე გავიგეთ, ეხლა შევიდეთ სიღრმეში. მავანი ამბობენ, რომ საითუმბლის ნამუშევრები ძალიან გავს თავისი გამოსახულებით ბავშვების ნამუშევრებს, ბავშვის ნახატებს. ან და ბავშვის მიერ დაწერილ ბატისფეხურ უწვრთნელი ხელით დაწერილ რაღაც, დაწერილ საყვარელ ტექსტებს, ხო? ამაში არ არის სიმართლის მარცვალი, ნამდვილად მოჩვენებითი ამი ეს ჭეშმარიტება და გეტყვით რატო. საერთოდ ბავშვი, ოდესაც იგი არის ზრდის პროცესში და შემეცნების პროცესში, თქვათ, თუ იგი იწყებს წერას ან ხატვას, იგი ყოველთვის ცდილობს რას?
რომ მის და უნებურად და სრულად გაუაზრებლად მიბაძოს უფროსებს. უნდა წერაში. ეხა სკოლაში მის დავსიოდეთ, ყველარი დავდიოდეთ, მასწავლებელი გამოგვიყვანდა რეულში რაღაც გარკვეულ ასოებს და ჩვენს ბეჯითად ვცდილობდით რომ ჩვენი გაუვარჯიშებელი ხელით ისევე ლამაზად დაგვეწერა როგორც ჩვენი მასწავლებელი წერდა და მუჯრიან რეულში. ესე ქმედებენ ბავშვები, ესევე ხატავენ ბავშვები, ისინი ცდილობენ რომ რაც შეიძლება დაუახლოვდნენ რეალობას. ეხა როგორ უახლოვდებიან რეალობას, ეგ თალკე თემაა საერთოდ. და მათ საკუთარი მოდელი აქვს ვიზუალური და საერთოდ ბავშვის ნახატების თალკე ფენომენია. უსებ ჩაუხთავ და გეტყვით ისე სახალისოთ რომ რა თქვა პიკასომ რომ მე დაახლოებით 10 წელია 10 წელი ვარჯიშობდი რომ მე ხატა როგორც რუბენსი ხატავდაო და აგერო უკვე 80 გადავაბიჯეო და ვცდილობო რომ ვისწავლო როგორც ბავშვები ხატავენ ესე ხატვაო და ვერ მისწავლიაო ან ბავშვური ხატვა ზართულია უფროსებისთვის ეს სხვა თემაა ეხლა რასაკეთებს თუმბი თუმი ცდილობ შემდეგს რომ მან შექმნას რაღაც გარკვეული ტექსტი და ნაწერი უღონდ ბავშვები ხო ბაძავენ უფროსებს და რეალურ ტექსტებს თუმბი ცდილობს პირიქით მოახდინოს ამის უკუ პროცესის გენერირება რაც შეიძლება გავიდეს რეალობიდან ანუ შექმნას ტექსტური გამოსახულება რა თქმა უნდა ენის გარეშე უღონდ შექმნას რა თქმა უნდა არა წაბაზვით, არამედ პირიქით, უკუ წაბაზვით და სრულად მოშორდეს ამ ადამიანურ ძალიან მნიშვნელოვან პრინციპს, რაც ქვია წაბაზვა. Ну, წაბაზვა ბრალებში. ეს არის მეორე ასპექტი. და ეხლა მეგობრებო, უფრო სიღრმეში შევიდეთ და ვისაუბროთ თრომბლის უკვე მესამე ძალიან მნიშვნელოვან ასპექტზე, რომელიც მის ნახატებში რა თქმა უნდა ჩანს, ეს არის მეგობრებო, ვანდალიზმი. ვანდალიზმი ვანდალიში რა იგულისხმება? ვანდალიში იგულისხმება ის, რომ ვანდალიზმის ყველაზე კარგი და ეფექტური საშუალება, მეგობრებო, ოთითგანვე იყო და დღესაც არის, რა თქმა უნდა, გრაფიტი. გრაფიტი ახლა დღეს, ну, გასაგებია, რომ ზოგიერთ შემთხვევაში არის დეკრიმინალიზირებული, მაგრამ ისტორიულ კონტექსში გრაფიტი არის კრიმინალი. ეს არის რაღაც გარკვეული კონტექსმოცილებული და ტექსტიდან ამოვარდელი წარწერები და იმიჯებით რაღაც გარკვეული საზოგადოებრივი სივრცის ხელუხლებელი კარგად შენახული დედაპირების დაფარვა. ამას გარდა გრაფიტის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ასპექტი არის რა? რომ დააფიქსირო შენი იქ მყოფობა, რომ მე ვიყავი აქ. ეხლა ვინც ყოფილხართ ბერლინში და გინახიათ რაიხსტაგი, ხო? რაიხსტაგში სპეციალურად არის შენახული ის გარკვეული ფრაგმენტი შენობისა, რომელშიც არის რუსების საბჭოთა ჯარისკაცების წარწერები. აქ იყო ვანია და ასე შემდეგ, ფშალებში ვამბობ, რომელიც მათ დააწერეს მას შემდეგ, რაც რაიხსტაგი აღებული იქნა საბჭოთა არმიის მიერ. ანუ მარტივად რო თქვათ, ერთგვარად ჩვენი საით ვომბლი, ეს საინტერესო ექსპრესიონისტი ადამიანი, მხატვარი, სტილობს გრაფიტის გამოკვლევასაც და მართლაც თუკი ჩვენ ჩაუკვირდებით თომბლის ძველ ნამუშევრებს ეს ნამუშევრები ნამდვილად წარმოადგენს გრაფიტებს. გრაფიტის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ისეთი გარყვნილი გრაფიტის მნიშვნელოვანი ასპექტი რა არის? მასზე გამოსახული არის უხამსი ვიზუალები და უხამსი წარწერები. აბსოლუტურად უხამსობები, ამით ახდენენ საკუთარი მყოფობის დაფიქსირებას. მოდი კიდე ერთსაც გავიხსენებ. გრაფიტის ერთ-ერთი ძალიან საინტერესო საშუალებას მიმართავენ მეგობრებო, თქვენ უცნაურად შეხედავთ, მაგრამ მაინც გარეული ცხოველები, განსაკუთრებით საუბარი არის ლომებზე და ბეფხვებზე. ალბათ იცით, რომ ლომები და ბეფხვები და შეიძლება სხვა ესეთი მტაცებლები საკუთარი გავლენის ტერიტორიებს საკუთარი შარდით ნიშნავენ. დაახლოებით იგივეა გრაფიტიც. მაგალითად, ეხლა ჩვენ რო ჩავიდეთ თქვა სიტყვაზე მექსიკოში, ან და ჩავიდეთ ლოს-ანჯელესში, ან და ჩავიდეთ დიდ მეგაპოლისებში, ჩვენ დავინახავთ, რომ ადგილობრივ კრიმინალურ დაჯგუფებებს აქვს საკუთარი გრაფიტის კანონიკა. და რაც უფრო შორს გაავრცელებს სხვადასხვა რაიონებში ამ გრაფიტის, ეს ნიშნავს, რომ ის რაიონი მათი გავლენის ქვეშ არის. და არ არის შემთხვევითი, რომ ხეცების შემთხვევაში შარტთან და გენიტალიებთან არის ეს ყველაფერი დაკავშირებული, აგრეთვე გენიტალიებთან არის დაკავშირებული
უკვე ადამიანთან მიერ შექმნილი გრაფიტები ჩანასახობრივად. ну ეხა რა თქმა უნდა დღეს ეხა ყველა გრაფიტის ხელოვანი ამას არ შვება ბუნებრივია მაგრამ ჩანასახუნად ესეა ну ეს არის ადამიანის ზოგადად ბიოლოგიური არსების ერთ-ერთი ნიშანი და ამასაც იკვლევს ჩვენი ძვირფასი საითვომლი ანუ თვომლის არაინტერესებს რეალობის ვიზუალურად ნატურალურად გადმოტანა როგორც ვთქვათ აინტერესებს ვთქვათ სხვა მხატვრებს რომელიც რეალობას ხატავენ თვომლის აინტერესებს ძალიან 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 ფაქიზი შინაგანი შინაარსობრივი რაობები ეს არის მისთვის ძალიან მნიშვნელოვანი და გადამწყვეტი ზუსტად და შეიძლება ასე დავინახოთ ეს ხატვარი აი ეს არის მე-17 საუკუნე ქრისტეს შობამდე ერთ-ერთი სპარსული თუ შუამდინარული ქალაქის უძველესი გრაფიტი დაჭხაბნილი სრულიად აქ რაღაც შეიძლება რაღაც ანთროპომორფული რაღაც დავინახოთ რაღაც ხელი ფეხი მაგრამ არეულდარეულია ძალიან ანუ მარტივად რო ვთქვათ კონცეპტუალური ხელოვნება იკვლევს ღრმა შინაარსობრივ კოდებს რომლებიც არიან ძალიან ძალიან დამარხულები ძალიან შიგნით არიან ჩასული კულტურის სიახში და სინამდვილეში განსაზღვრავენ ამ კულტურის ყოფობას და განვითარებას ეხლა მეგობრებო, უკვე მე წინასწარ ბოდიში გიხდით. თუკი რომელიმე თქვენთაგანისთვის ეს იქნება რაიმენაირად, ეს ვიზუალი რაიმენაირად. უსიამოვნო, მაგრამ ნუ იქიდან გამომდინარე ეს აღიარებული ხელოვნების ნაწარმოებია, მე ვალდებული ვარ რომ მენახე მეჩვენებინა თქვენთვის ეს ვიზუალი თქვენთვის. ეს არის უკვე 60-იანი წლები, ეს არის იტალიური ხელოვნება, მეგობრებო. ეს არის Piero Manzoni, ძალიან საინტერესო შესანიშნავ იტალიელი ვიზუალ არტისტი, შეიძლება ითქვას ინსტალატორი, კონცეპტუალისტი. მოდი პირდაპირ გეტყვით. მეგობრებო, ეს არის Piero Manzoni-ს ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი ნამუშევარი, ეს არის 30 გრამიანი კილა, რომელშიც ქარხნულად ყოველგვარი ტექნოლოგიების საკონსერვო ტექნოლოგიების დაცვით არის შენახული უკაცრავად თქვენთან და პიერო მანზონის განავალი. ანუ მხატვრის ეს ძალიან არ თუ ისე სასიამოვნო ბიონარჩენი, ხო? პიერო მანზონიმ რამოდენიმე ასეული ესეთი კონსერვი შეუკვეთა მამამისის კომპანიას, იმიტომ რომ მამამისი გახლდათ კონსერვების ქარხნის ხელმძღვანელი და მაარსებელი, ну აბა სხვა ის შეუკვეთავდა ხა რომელი ნორმალური კომპანია დააკონსერვებს საკუთარ კმაში სამკროში უკაცრავად და ნეხს ხო შეუძლებელია მამამისმა ეს შეუსრულა თუმცა ეუნებოდა რომ შვილო მე ვერანაირად ვერ ხვდები შეიძლება საკეთებ მაგრამ ადგან ხა გინდაო აი გავაკეთო თუ რა პრობლემაა და მართლაც ბანზონიმ ეს რამოდენიმე ასეული კონსერვი შეუკვეთა ეს ეტიკეტიც რა თქმა უნდა შექმნილი არის და დაბეშტილი არის კლასიკურად როგორც საჭიროა ისე ფლიანი ეს გრაფიკული დიზაინის პრინციპების ინდროიდული პრინციპების დაცვით და ყველა საინტერესოა ის რომ ეს კონსერვები იყიდებოდა ეს კონსერვები იყიდებოდა და გეტყვით რა ფასად 30 გრამი არის ნეტო ანუ სუფთა პროდუქტის ფასი და იყიდებოდა 30 გრამი ოქროს ფასად თავის დროზე ანუ საკმაოდ ძვირი ღირდა დღეს ეს ძვირფასი ბჭყალებში მაგრამ პრინციპში მართლა ძვირფასი ხელოვნების ნიმუში ძალიან ძვირი ღირს და იგი სოთბის აუქციონზე გაიყიდა 2007 წელს 350,000 ევროთ და ეს არის დაბალი ფასი, იმიტომ რომ ესეთი კონსერვები ბევრია შემოჩენილი. ეს იყოს ერთი ეგზემპლარი, იგი ეღირებოდა მრავალი ათეული მილიონი. ეხლა რა თქმა უნდა, ეხლა თავაზიანი ადამიანები ბრძანდებით, ეხლა ვინც ესწრებით, მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრ თქვენთაგანს გაუხდა შინაგანი პროტესტის გრძნობა. ну твомбли გასაგებია ჯღაბნის კაცი მაგრამ ამ ჯღაბნით არავის არ უშლის ხელს რა მოხდა კაცო მაგრამ ეს გათახსირებული მანზომი ეს გარყვნილი ეს წარმოუდგენლად გონება დაბინძურებული კაცი ნახევრად ვინ არის რა როგორ შეიძლება რომ ხელოვნების ნაწარმოები იყოს მოსო ხელოვნების ნაწარმოები გაასაყოს უკაცრავად და ის უსუფთავობა აღარ ვინ არის მაგთვის ხმარება ეს როგორ შეიძლება ხელოვნება იყოს ახლა იყვით თქვენ და მე გადაგეთანხმებით ლეონარდოს ეპოქაში ეს რა თქმა უნდა შეუძლებელი იყო შეფასებული იყო როგორც ხელოვნების ნაწარმოები და დარწმუნებული ვარ მანზონის ჯორდანო ბრუნოს ზე ადრე უფრო დაწავდნენ ცოცხლად
ეს ყოფილიყო მაგდროს, მაგრამ კონცეპტუალური ხელოვნება, მოგითხარით, მეგობრებო, კონტექსტში უნდა დავინახოთ, კონტექსტში. და მე-20 საუკუნის შუა პერიოდი, 60-იანი, 70-იანი წლები, ეს არის კონტექსტუალურად გამართული პერიოდი. ამ დროს ეს ხელოვნება გასაგებია. ეხლა გავიმართოთ, თუ რას უნდა მანძონის ამით ეთქვა. ამერთო ჩემო, ძალიან ძიმე თემაზე გვაქვს საუბარი. მანძონის შემდეგი რამის თმა სურდა. აი მოკლედ მე ადამიანი ვარ, მხატვარი, არქიტექტორი. მე ყოველდღიურ ჩემ პურის ფულს შოვლობ ჩემი შრომით. ჩემი შრომა რა არის? ხაზო, ვიარო მშენებლობაზე, გავტვირთო მერიის არქიტექტურის სამსახურში პროექტი, მივიღო ნებართვა, დავადგე მშენებლებს თავზე, ვიურთიერთო მათთან, ანუ ვქმნა ყოველი პროდუქცია. მაგალითად, ადამიანი, რომელიც აცხობს პურს, მისი მთავარი მოვალეობა არის, რომ გამოაცხოს გემრიელი პური და ფქვილი არ მოაგდოს. ხო? ეს ხალებში. თუ რა არის მხატვრის მოვალეობა? მოვალეობა როგორ? ამოცანა. მისი ამოცანა არის აიღოს სტილვან ქაღალდი და ხატოს და რა ვიცი, თუ გინდა საით მომბლებით აწროს ეს ფურცლები, ფურცლებზე რაღაცეები. ან და ეგონშილესავით მომაკვდავი ადამიანის ხელი რაღაცეები დახატოს. ეს არის ხატი, მე ეს სურათები გაიტანავს გალერეაში და კრიტიკოსები რომ დააფარებენ თავზე ამ ნახატებს, აპირებით შეარქებენ, აღიარებენ შედევრად, მადლობა გადაიხადოთ. ეს არის პირველ რიგში მხატვრის თავარი ამოცანა. ეხლა ან მარტივად რო თქვა პროდუქციის შექმნა. ეხლა მანძონი ამბობს ერთ-ერთი მისი თავარი სენტენცია ესეთია. კაცო, რატო არ შეიძლება, რატო არის თქვა ჩემი ხელიდან წარმოშობილი თქვათ ვიზუალები გარკვეულ შემთხვევაში პროდუქტი და რატომ არ არის ჩემი ბიოლოგიური ნარჩენი პროდუქტი? რატო არ შეიძლება რომ საკუთარ გონკეთებია ფიბერგეზე ექსპერიმენტი? ბატონო? არაფერი არა. უკაცრავად დელის ხმა რო გამორთო. ანუ მანძონი იკლებს შემდეგს რომ რატომ არ შეიძლება რომ პროდუქტი იყოს მისი სხეულიდან გამოსული რაღაც ნივთიერება მათ შორის. თუ კი მისი შექმნილი ტილო რომელიც შექმნილია ხელის მიერ და არის ხელოვნების ნიმუში, რატო არ შეიძლება რომ კუჭის და კუჭნაწლავის სისტემის მიერ შექმნილი პროდუქტი იყოს აგრეთვე ხელოვნების ნაწარმოები? და არ თქვია შემთხვევით ამ კონსერვს მარდე არტისტე, ანუ მოგეხსენებათ ხელ არტისტის ხელოვანის ნეხვი? არ ქვია შემთხვევით? ანუ კუჭნაწლავის პროდუქტია რაღაც ვარიანტი, ოღონდ ხელოვნების პროდუქტი. ამის თქმა სურს მანძონის და იგი იკვლევს სხვადასხვა მსგავს მომენტებს კონცეპტუალურ ხელოვნებაში. მას აქვს ძალიან ბევრი, ძალიან მნიშვნელოვანი ნამუშევარი. იგი ყიდი და საკუთარ თითის ანაბეჭდებს, მაგალითად, აქტელის სერია ფებს თით საღებავში და აღბეჭდავს ამ საღებავიან ნათითურს, მაშინ რა ქვია, ტილოზე და ყიდის. იმიტომ მისი ბიოლოგიური ანაბეჭდია შეიძლება ასე ითქვას. ეს ძალიან საინტერესოა, მეგობრებო, სკანდალურია გეთანხმებით, მაგრამ ძალიან დიდი სიმძნე დებს ამაში. მე შეიძლება დავუბრუნდეთ, თუ კი დღეს ჩვენ გადავალთ მე დიალოგის რეჟიმში ლექციის ბოლოსკენ, ხო? შეიძლება ეს თემა უფრო საკუთრად გავშიფროთ. მაგრამ მე ყველაზე სკანდალურ სიტყვებს ბოლოსკენ. ოღონ არ ვიცი განახოთ თუ არა. შემდეგი ნამუშევარი, მეგობრებო, ეხლა ეს არის ბოლო ფერწერა, როგორც მახსოვს, მე გადავალთ მე შენობაზე უკვე. შევემზადეთ ასე თქვა რა. ეს უკვე არის უკვე რუსი მხატვარი, იური ზლოტნიკოვი, კარგი მხატვარი, კარგი ნეოავანგარდისტი შეიძლება ასე ითქვას. იგი მოღვაწეობდა მე-20 საუკუნის მეორე ნახევრის დასაწყისიდან პრაქტიკულად დღემდე. თითქმის ჩვენი თანამედროვეა რა. და ეს ნამუშევრები, ხა ეს ნამუშევრებს ხა ჩვენ ხედავთ, ამას უკვე სიგნალები. ესე ქვია სიგნალები. სიგნალი რუსულად. და მიიჩნევა ზლოტნიკოვი თანამედროვე რუსული კონცეპტუალური ხელოვნების პატრიარქად, ერთ-ერთი უდიდესი მხატვარია. ერთ-ერთი, ну, არა ერთადერთი. ფოთაშორის ოკუპანტები მაგით არიან, დიდრები მათ ყავთ, კარგი მხატვრები, მაგინდა ვაღია და კარგი წერლები. და მათი ცოდნა და შესწავლა ნამდვილად არავნებს არავის. პოლიტიკოსები არ მოგყვარდეს მარტო და მიუღებლები ეგენი არიან, თორემ მხატვრები კარგი ყავთ. ზლოტნიკოვი, ეხა მეგობრებო, ჩვენ აქ ხედავთ რას? Ну, გასაგებია, იქ არის ბევრი ნაჩხაბნი და რაღაც ტექსტის ტერმინი ხარ. აგერ შემდეგ ნახაზე ხედავთ
აგვიფაროს ყველა შემოქმედმა და რაღაც არტისტის რაღაცას და აკვხედავთ ჩვეულებრივ A4 ან A2 ან A1 ფორმატს გაკვეთლებულს უკვე დრო გავიადეთ და სამი წერტილი. წითელი, ლურჯი და შავი. ეხლა ეს ნამუშევარი ხო? არაფერს არ გვეუბნება. მოდი სანამ ამაზე გავცემ პასუხს, მინდა ნამუშევრის გაგებადობაზე გესაუბრო. საერთოდ მხატვრები, არქიტექტორები, მწერლები, რეჟისორები, მოკლედ ეს არტისტები, როცა ქმნიან რაიმე ნაწარმოებს, მეგობრებო, ხო? სულ ერთიან ნაწარმოები იქნება. კინო იქნება, მუსიკა იქნება, თუ ტილო, ყოველთვის სტილობენ რაღაცა გვითხრა. უბრალოდ რაღაცა გვითხრა. მეტი არაფერი. და ამ თავისი შემოქმედებით, ну, მაგლის წვეულებს მიაღწიეს. შოთა რუსთაველი ჩვენ ძალიან ბევრ ამის გვეუბნება. უმბერტო ეკოც ძალიან ბევრ ამის გვეუბნება თავის ტექსტებით. ვაგნერი, რას არ გვეუბნება ვაგნერის მოსმენას რაჯობია. ან და ლეონარდოს ნახატები, აი, შეგვიძლია მთელი დღე ეს უყურო და რამდენ რაღაცა მიიღო ინფორმაცია მისგან. ფარული ინფორმაცია, აშკარა ინფორმაცია, ну, განმარტებადია. ხელოვნება ცოდნეობის კურსს თუ გაივლით, თქვენ შეგიძლიათ შეხედოთ სურას და ამოიკითხოთ მთელი ინფორმაცია იქიდან. როგორც წიგნიდან კითხულობენ ხოლმე. ანუ ამოიკითხავ რა, თუ მოინდომებ. შეიძლება ხელოვნება ცოდნის დიპლომიც არ დაგჭირდეს, ერთ-ორ კაი დოკუმენტურ ფილმს უყურებ, ერთ-ორ კარგ წიგნს წაიკითხავ და შენს დაამუღამებ, როგორც წაიკითხო დიდი მხატვრების ნამუშევრები. და რა შეიძლება აი ამ გამოსახულებას მეგობრებო, ხო? აქ არანაირ შემთხვევაში არ გეძლება საშუალება, რომ გაიგო რას გეუბნება მხატვარი. აქ არა გვაქვს არც ემოცია ჩადებული, როგორც თრომბლისთან ეს, ხო? რომ ან როგორც უნდა ეგონშილესთან, ხო? აქ არა გვაქვს არც რაღაც საოცარი ფერების, თქვა, თამაში, როგორც თქვა, სიტყვაზე გვაქვს მასთან ადგილი. ჯექსონ პოლაკთან, ხო? ან და არც პიკასოს დანგრეული ფიგურები არ არის ნაჩვენები. სამი წერტილი. შავი, წითელი, ლურჯი. ეხლა ამ ფერების სიმბოლიკაც არაფერს არ მოგცემს. სადაც აღვიყვანოს, ხო? არც ამ სიმწყეზე ამ ნამუშევრების განაწილება არაფერს არ გვეუბნება, რომ თქვა, ეს წითელი რადგან მაღლა არის და ლურჯი რადგან დაბლა არის, ეს რაღაცას ნიშნავს. არ გამოგვივლენ ამბავი. ლეონარდოსთან, ხო? შეიძლება თითი ესე იყოს და მეორე ნახატში ესე იყოს და სხვა რამეს ნიშნავს. იქ სიმბოლოა, აქ სიმბოლო არ არის. აბა რა არის? როგორ გავიგოთ? გამიხსენოთ მეგობრებო, რამოდენიმე წუთის წინ მე გესაუბრეთ ვაშლზე, ხო? კონტექსტზე გესაუბრეთ. კონტექსტი უნდა გავიგოთ მეთქი. რა თქმა უნდა, პირველ რიგში უნდა გავიგოთ ამ სურათის კონტექსტი. და ძალიან მნიშვნელოვანი რაღაც უნდა გავიგოთ, რომ ეს არ არის შექმნილი ერთი ნახატის სახით. ზლოტნიკოვი რო დაგუგლოთ და სიგნალები დაწეროთ, ზლოტნიკოვ სიგნალი, ამოყრის აი ესეთი წერტილები დაფარულ რამოდენიმე ასეულ ტილოს ფოტოებს. თელი სერია შექმნილი სიგნალი ქვია. აი უკვე ტილოს სახელდება და სერიის სახელდება უკვე ჩვენ გვანიშნებს რაღაცას. სიგნალი. სიგნალი ძალიან მნიშვნელოვანი რამეა. სიგნალი ეს არის ინფორმაციის მოწოდების ერთ-ერთი საშუალება, ხო? სიგნალია შუქნიშანზეც, სიგნალია როცა ჩვენი ტელეფონი რეკავს და სიგნალია როცა კუჭი გტკივა. რაღაცა განიშნებს. ანუ სლოტნიკოვი ჩვენ გვეუბნება, რომ მოდი ჩემ სურათზე თუ დააკვირდებ, იგრძენის სიგნალები. მე პირდაპირ არ გეუბნები, იგრძენის სიგნალები. და მაშინ მეგობრებო, უკვე დაგვჭირდება ისტორიის სახელმძღვანელოს გადაშლა. ჩვენ რო გავიგოთ, რას გისიგნალებს ეს პაპიოსანი კაცი. ისტორიული კონტექსტი, როცა სლოტნიკოვი მუშაობს მეგობრებო, არის ძალიან ძიმე. იმიტომ რომ ეს არის მეგობრებო სტალინის და ხრუშჩოვის პერიოდი. ეხლა ალბათ თქვენ დამსწრე აუდიტორიაში ბრძანდებიან ისტორიკოსებიც ალბათ და პრინციპში რა თქმა უნდა ისტორიკოს ისტორიის დიპლომის ქონა როცა სტალინზე საუბრობ, იცი რა ეპოქაა. სტალინის ეპოქაში, ნუ თავი რომ გავანებოთ ყველაფერს და ვისაუბროთ ხელოვნებაზე, აკრძალული იყო ისე ხატვა, როგორც უნდა მხატვარს. პირველი ხატვას ნაეხატა ისე, როგორც იყო მოცემული სტალინის დოქტრინაში, ასე ვთქვათ. რა თქმა უნდა, არაფორმალურ დოქტრინაში. სიტყვია დოქტრინაში. ნაეხატა სოციალიზმის სტილში. მე შეიძლება თქვენ დაგუგლოთ
და ნახოთ სოციალისტური ფერწერა, სოციალისტური, რა ვიცი, ხელოვნება, ხო? ახლა დაინახავთ იქ ძალიან საყვარელ ნახატებს. აი მაგალითად, თქვენ ნახავთ შესანიშნავი ნახატია ისევ ორიანი. რა არის ამ ნახატზე გამოსახული? გამოსახულია ბიჭუნა, მისი დედა, იქით დგას ველოსიპედზე მჯდომიარე თუ მდგომიარე გოგონა. თქვენ ნახატია ისევ ორიანი. ბიჭვა მიიღო სკოლაში ორიანი, გამოყვა საშემოდგომო, მოვიდა სახლში არის დამწუხრებული, ყველა უბღერის, ყველა დასცინის და ერთადერთი მისი ძაღლი ეფერება. ძაღლის გარდა არავის არ უყურს პატრონი. ორიანი გამოყვა რა ქნას ბიჭს, ბიჭმა, არაფერი. აი ეს არის სოციალიზმი. ესეთ ნახატებს ხატავენ. ესეთ ფილმებს იღებენ, ესეთ სპექტაკლებს დგავენ და ესეთ შენობებს აშენებენ. Zlotnikovi, ნიჭიერი კაცია. Zlotnikovi არ ხატავს ესეთ რაღაცებს და თუ კი ხატავს, არავინ არ იცის რა ხატა, რას ხატავს, უფრო არის ფარულად მომუშავე. Stalinis ეპოქაში დახატული ეს სერია სიგნალებისა გახდა ცნობილი მე მგონი ხრუშჩოვის გარდაცვალების მერე. მანამდე იყო დაფარული დაჩქონდული, ვინ აპატიებდა ამის დახატვას მეგობრებო. ყველაზე უკეთეს შემთხვევაში სიმბირის რომელიღაც სოფლის სკოლაში შეიძლება ხაფის მასწავლებლის თანანდეობა მიეცა თუ გაუმართლებთ. თუ არ დახვრეტავდნენ, რამდენი მაგრესი პიროვნება დახვრეტეს. ახმეტელი დახვრეტეს, მაგალითად ტაბიძე, ჯავახიშვილი, დიმიტრი შევარდნაძე, შესანიშნავი მხატვარი, პეტრე ოცხელი, ხალხო, ჩვენი ქართველი, რუსებზე არ ვლაპარაკობ. პეტრე ყველა, დიმიტრი იყო განსხვავებულები. გამომჩნდა აბა ინტერნეტში შედიდა ნახე ნახატები და მოგიგდებს. რა რაზე იცინოს თან საერთოდ ჩავთან ამბავი არასწორ. ეხლა ისინი დამცინები როდას. უკაც დავადეკა, ხმა რო გამოვთოთ. ესეთი ამბებია. მოკლედ მეგობრებო, ეხლა მოდი ხო ვილაპარაკეთ რა არის ლოტნიკოვის ეს ნახატი. როგორი ეპოქა აქვს სტალინს, იგძალება ყველაფერი. კარგით, ეხლა მოდი ხო უნდა ვთქვა რას ნიშნავს ეს. ეს ნახატი. მეგობრებო, ეს არის სოციალური რუკა. სლოტნიკოვის ეს სერია არის სოციალური რუკა, სოციალურ-კულტურული რუკა. ეს თეთრი დომინანტი ფონი, ეს არის ის საშინელი, გამანადგურებელი, მომსპობი გარემო, სადაც წერტილ-წერტილ თითოეულ ამონათება გვაქვს. თითოეულ ადამიანი შეიძლება ფრწინავდეს. და არსებობდეს. აი ეს წერტილებია ზუსტად ეს ამის მასიმბოლიზირებელი. ანუ როგორ შეიძლება ჩაკლაპოს პოლიტიკურმა რეჟიმმა? როგორ შეიძლება პოლიტიკურმა რეჟიმმა და ესეთი ძალიან ძიმე გარემომ მოახდინოს ხალხი შთანთქმა ისე რომ თითო ორულა ადამიანი ჩანდეს. აი დაახლოებით ამას გვიჩვენებს ლოტნიკოვის ეს სერია. ამას გვიჩვენებს ლოტნიკოვის ეს სერია. მეგობრებო, კონცეპტუალისტი მხატვრები არიან ძალიან ბევრი. უამრავი კონცეპტუალისტი მხატვარი უშობია ჩვენ მადლია დედამიწას და კიდე უშობს. და პრაქტიკულად შეუძლებელია ვერც ერთი ლექცია და ვერც ერთი სემესტრი ვერ ეყოფა ამ ძალიან მაგარი ხალხის ანალიზს. დღესაც უნებრივია შევარჩიე რამოდენიმე, იმიტომ რომ მეჩვენები ანუ მარტივად რო ვთქვა მეგობრებო და რო დავასრულო ჩვენი ლექციის პირველი ესეთი რა ქვია ნაწილი ამისათვის მე უნდა გადავიდე უკვე გვირგვინზე. ვირგვინზე უნდა გადავიდე აბსოლუტურ მწვერვალზე რომელიც ძალიან ნაცნობი არის ბევრისთვის ეს არის მარსელ დიუშანი. კონცეპტუალისტი მხატვარი ალბათ კონცეპტუალისტ და ზევსი და, რა ვიცი, სუპერ გავლენიანი პიროვნება. და ეს არის მეგობრებო მარსელ დიუშანის ცნობილზე ცნობილი გამოსახულება პისუარი. მოგეხსენე ხა პისუარი, ხა პირდაპირ მასში არის იმ მასთან, კონსერვთან, მაგრამ სინამდვილეში ესე არ არის. ამ შემთხვევაში მეგობრებო პისუარი ცოტა სხვა ფუნქციას ასრულებს და ამით უკვე დასკვნას გავაკეთებ ჩვენი პირველი ნაწილის ალექციისა. ეს ვარ მოიხსენებათ არის სულიად პირდაპირი დანიშნულების მქონე ნივთი. მისი ფუნქცია მიიღოს ადამიანის სხეულში დაგროვებული ზედმეტი სითხე. უკაც რა, მაგრამ ესია ფიზიოლოგიური აპარატი, ფიზიოლოგიური აქტისთვის არის შემოშავებული და მას აქვს მხოლოდ და მხოლოდ ეს ერთი ფუნქცია.
მაგრამ ჩვენ არ უნდა დაგვავიწყდეს რომ ისევე როგორც ყველა ნივთს მათ შორის ამ დამცირებულ ობიექტსაც რაც უწმინდურობა ჩაედინება სჭირდება დიზაინი და სჭირდება დიზაინერი და ჭირდება გარკვეული გამოცდილი ხელი და გამოცდილი ადამიანის თვალი რომ შექმნას რაღაც გარკვეული საგანი რაოდენ დაბალი კატეგორიის საგანიც არ უნდა იყოს ყველა სჭირდება დიზაინი შესანიშნავი მოაზროვნე მარსელ დიუშანი წავიდა პარიზის ერთ-ერთ მაღაზიაში შევიდა თუ სწორად მაგას პარიზი იყო რა მნიშვნელობა აქვს რომელი ქალაქია სანტექნიკის მაღაზიაში შევიდა აიღო რომელიც ხელს მოყვა პისუარი მოკიდა ხელი წამოიღო დადგა მუზეუმში მოაწერა ქვემოთ ხელი უკან დიუშანი არ დააწერა 1917 წელი ძველი დროა ძალიან ძველი დროა საუკუნეზე ძველი ამბავია მარა ის თანამედროვე იქნება ყოველთვის. წამოიღო ეს პისუარი, მოკიდა ხელი და დადო მუზეუმის ცენტრში, ისევე როგორც ვაშლი დავდა იმ დღეს. მოგიყევით. ეხლა. ხო? ოღონდ საინტერესო არის ის, რომ პისუარი დადო უკუღმა. ამით რა ხდება? ამით ხდება მეგობრებო ის, რომ პისუარმა დაკარგა თავისი დანიშნულება და იგი იქცა უკვე ხელოვნების ნაწარმოებად. ყოველ შემთხვევაში, ძიუშანმა იგი გამოხატა როგორც ხელოვნების ნაწარმოები და ამ დღეს იბადება მეგობრებო სახელგანთქმული უნიშნელოვანესი მიმართულება თანამედროვე ხელოვნებაში, თქვენ ექსმენიათ ეს ტერმინი ready-made. Ready-made ანუ anti-design-ი. რა არის დიზაინის თავი დანიშნულება? დიზაინის თავი დანიშნულება შექმნას ყოველდღიური და ყოველდღიური მოხმარების გარკვეული საგნები, დაწყებული 100-ის სკოლობით, დამთავრებული Boeing 757-ის თვითმფრინავში არსებული სავარძლით. ნივთების შექმნა. ეს ნივთები უნდა იყოს მშვენიერი, ფუნქციურად გამართული, არ უნდა იყოს ძალიან ძვირადღირებული, უნდა იყოს მარტივი, დაწყობილი და ასე შემდეგ. მათ შორის პისუარიც არის დიზაინის ნამუშევარი. და მას არანარი ხა არანარი ფასი არ აღიღა პისუარს. რიგითი საშუალო სიზლიერის კერამიკული ქარხნის პროდუქტი იყო. არაფერი განსაკუთრებული. როგორც კი ზუშანმა წამოიღო ეს ნამუში ეს ნაკეთობა და დადგა იგი უკუღმა მუზეუმში, პისუარმა დაკარგა თავისი პისუარობა და იგი იქცა ნომერ პირველ ხელოვნების ნიმუშად, ну ნომერ პირველ თუ არა ერთ-ერთ უნიშნელოვანეს ხელოვნების ნიმუშად. ანუ ამით იმის თქმა მინდა, რომ საგნები რომელთაც აქვს რაღაც გარკვეული პრეისტორია შეიძლება გარდაიქმნენ გარკვეული უმარტივესი კონცეფტუალური გარდაქმნის შედეგად სხვა კატეგორიის საგნებად. ეს არის ძალიან საშიში მოვლენა მეგობრებო, ეს ძალიან საშიში მოვლენა, ესეთი მოვლენის ორგანიზება შეუძლია მარტო ადამიანს. შეიძლება ღორი იქცეს ღმერთად კონცეპტუალისტის ხელში და ღმერთი შეიძლება იქცეს ღორად. ეს ფიგურალურად საუბრობ, რა თქმა უნდა, არა პირდაპირ. და ეს შეუძლია ხელოვან კონცეპტუალისტს. თუ კი იგი ამ კონცეპტუალურ იდეას აორგანიზებს სწორად, აორგანიზებს სწორად. და რა თქმა უნდა, ეს ძალიან რთულია. ზოგადად კონცეფციის შექმნა არის ძალიან რთული. და ამავდროულად ძალიან საინტერესო. კონცეფცია ყველაფერს უნდა. უნიტაზის გარდაქმნას სამუზეუმო ექსპონატის კონცეფცია ჭირდება. და ისე რა პროდუქტის გაყიდვას და მენეჯმენტს ამ გაყიდვისას ჭირდება ასევე კონცეფცია. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ყველა ჩვენ პროფესი, ყველა ბევრი პროფესიის სტუდენტებით აქ ყველა ჭირდება მეგობრებო კონცეპტუალური აზროვნება. ყველას ისტორიკოს, იურისტს, მფრინავს და თქვენ წარმოიდგინეთ პირველ რიგში მზარეულსაც კი. განსაკუთრებით, იმიტომ რომ დღევანდელი სამზარეულო უკვე უმაღლესი კატეგორიის ხელოვნებაა. ძალიან მნიშვნელოვანი, მაგას მე ვისაუბრებ მოასწარი დღეს. მოკლედ მეგობრებო, მარსელ დუშანმა შეძლო და არარაობა ჭუჭყის და უწმინდურობის ბუდე იაფასიანი პროდუქტი აქცია ძალიან მნიშვნელოვან ხელოვნების ნიმუშად და მოახდინა anti-design-ი. და ძუშანს აქვს ძალიან ბევრი კიდე მსგავსი გარკვეული ობიექტები შექმნილი, შექმნილი რა, გარდაქმნილი, იგი არ ქმნიდა როგორც ესეც არ ძერწავდა, შექმნილი და ესე გამოტანილი და გადაქცეული უმაღლეს კატეგორიის ხელოვნება. ძუშანი ძალიან საინტერესო პიროვნება, იგი კიდე ძალიან ბევრ სერიოზულ წიახსულებს ახდენს
უბრალოდ დღევანდელი ლექციის და საუბრის თემას სცილდება ეს ყველაფერი. ეხლა კი მეგობრებო, უკვე შეგვიძლია გადავიდეთ ჩვენი ლექციის გასკვით ნაწილზე, უბრალოდ ამისთვის ვიმზადებოდით ჩვენ. ეს ყველაფერი დაგვენახა. ეს არის მეგობრებო ლონდონი, ხედავთ კიდევაც უკვე ანტურაჟს. ეს გახლავთ ლონდონი. ლონდონის ცენტრალური უმნიშვნელოვანესი სკვერი. უკან ხედავთ ვესტმინსტერის სასახლეს, რომელშიც განლაგებულია პარლამენტი. უმნიშვნელოვანესი და უდიდესი მონაპოვარი საერთოდ ევროპის ისტორიაში, მოგეხსენება პირველი პარლამენტი არის ინგლისური ფენომენი, ხო? მაგას არ ვიხებით, უბრალოდ ითხარით, ხო? ეხლა რას წარმოადგენს შენობა, რომელსაც ჩვენ ვათვალიერებთ? ნელ-ნელა ესე ვათვალიერებთ. გულისხმობ აი ამ დანაწევრებულ სიბრტყეებით დაყოფილ ობიექტს. ეს არის მეგობრებო, როგორც გითხარით ლექციის დასაწყისში, ჰოლოკოსტის მემორიალი, ჰოლოკოსტის მუზეუმი. მოგეხსენებათ, რომ კაცობრიობის ისტორიაში, რაც ჩვენ ვიცით, ხო? არათუ ძნელად მოიძებნება. მე ვფიქრობ, ვერც მოიძებნება ჰოლოკოსტის მსგავსი კატასტროფა. ჰოლოკოსტის მსგავსი აი შეცდომაც კი არ შეიძლება უწოდო, აი უბედურება, რომელიც ადამიანს ჩაუდენია. ეთნიკური წმენდები, რასობრივი დისკრიმინაციები, დევნა, ეს ყველაფერი არის ჩვენი კაცობრიობის ისტორიისთვის ცნობილი. იულიუს კეისარმა საერთოდ ერთი ტომი ამოწყვიტა გალების, ებრონების ტომი. კი ბატონო, მაგრამ ჰოლოკოსტის მასშტაბი არ მიუღია არცერთ ადამიანურ სისასტიკეს. ჰოლოკოსტისთვის მეგობრებო, ფაშისტებმა გამოიყენეს მეცნიერება მოიხსენებათ. ეს იყო ერთადერთი უსაშინლესი ხალხთან შთანთქმელი მექანიზმი, რომლის საფუძველიც იყო ჩადებული, მეცნიერული საფუძველი იყო ჩადებული, როგორიც იყო გენეტიკა, ევგენიკა, ეკონომიკა და ასე შემდეგ. მოგეხსენებათ, ეს საშინელი რაღაცები, რასაც ქვია სიკვდილის ბანაკები და მისი ლოგისტიკა, ეკონომიკის და მათემატიკური მოდელერების საფუძველზე მუშაობდა. ყველაფერი გათვლილი იყო. ეს ყო სუპერ ბოროტება, სუპერ ჯოჯოხეთი. და ეს მე ამდენ იმიტომ ვილაპარაკე, რომ მაქსიმალურად გამომეწყო ის უბედურება, რაც ჰოლოკოსტის სახით მიიღო ისტორიამ, ხო? და სამარცხვინო ფურცელი, ეს ვერ არ ამომხია, ხო, დარჩა. და ამიტომაც დღევანდელ ევროპაში და არა მარტო ევროპაში ძალიან ხშირად მნიშვნელოვან ევროპულ ქალაქებში იხსნება მუზეუმების და მემორიალების სახით ჰოლოკოსტის ცენტრები. ეს არის როგორც წესი მას აპროექტებენ დიდი არქიტექტორები, გამოცდილ დიდი არქიტექტორები, განსაკუთრებულად ხაზულად მოაზროვნე კონცეფტუალისტები, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ამას ყველა ვერ დააპროექტებს, ამას ჭირდება სხვა ტიპი. და ამით ხდება მემორიზაცია ჰოლოკოსტის, რომელმაც მოგეხსენებათ, არ შეიძლება მხოლოდ ებრაული ერი, ებრაელი ერი, მან შეიძლება ბოშები, სლავები და მან შეიძლება სხვადასხვა ნაციონალური, თქვათ, კუთვნილების მქონე, მათ შორის გერმანელი, თქვათ, შიშიმოპირები, თქვათ, გარკვეული სხვადასხვა ფსიქიური თუ თქვათ ფიზიკური ბრჭყალებში ნაკლის მქონე ადამიანები. ეს იყო ყოვლის მომცველი ბოროტება. ეს წარმოიდგინეთ თქვენ, როცა ადარებენ ხოლმე ერთმანეთს, ხო, ბოლშევიკს და ფაშისტს, ხო? ბოლშევიკები უკაცრავად და შიზოფრენიით დაავადებულ ადამიანებს არ გლავდნენ. ფაშისტები კი. მოკლედ რომ ვთქვათ, ევროპის ძალიან დიდ ქალაქში და ხშირად რა თქმა უნდა ეს გერმანიაში, მათ შორის იქ არის ძალიან ძალიან ძიმე მონანიების შინაგანი აქტი, რომელიც გრძელდება დღესაც, შენდება ესეთი მნიშვნელოვანი მუზეუმ მემორიალ ცენტრები. და ერთ-ერთი ცენტრი, რომელიც ახლა აშენებული არ არის, როგორც ეს დამთავრებული ყოველ შემთხვევაში არის ლონდონში. მოგეხსენებათ, ახლა ლონდონს არა ინგლის არანაირის არ ქონდა ჰოლოკოსტთან რაღაც დანაშაულებრივი ის, მაგრამ მაინც შექმნეს როგორც მეხსიერებისთვის აუცილებელი და ამასთანავე თქვეს დამაარსებლებმა, რომ ეს ცენტრი გარდა იმისა, რომ იქნება მემორი
მძიმე წარსულისა, ამავდროულად ეს იქნება ნიშანი, რომ დღესაც ხდება ჩვენ ტრანსფობია, ჰომოფობია, რასიზმი და სხვადასხვა სახის შევიწროებები ადამიანების სარწმუნოების თუ თქვათ რელიგიური ამსარებლობის თუ წარმოშობის მიხედვით. დღესაც აქტიურია, ხო, რატომ არა ისე? მოკლედ ეს არის ობიექტი, რომელსაც უნდა მოგვაგონოს და გაგოფრთხილოს. და ლონდონის ცენტრი. და თან ეს არის ლონდონის არამხოლოდ გეოგრაფიული, არამედ და урბანული, არამედ ისტორიული ცენტრი. ეს არის ერთ-ერთი მთავარი ბაღი ლონდონში, სადაც დგას ძალიან მნიშვნელოვანი მოქალაქეების მემორიალები, ბიუსტები და ძეგლები და ამავდროულად ამ ბაღში დგას ალბათ ერთ-ერთი უნიშნულოვანესი შედევრი ოგიუსტ როდენისა კალეს მოქალაქეები. ძალიან მნიშვნელოვანი ბაღია. და ეს ამ პროექტის შექმნა დაევალა კონკურსში, შედეგად გამოვლინდა ეს, დაევალა ბრიტანელ არქიტექტორს დევიდ ეჯეიეს, რომელიც წარმოშობით არის განელი, გახლავთ ჩავკანიანი. ეხლა ძალიან რასისტულად არ გამომივიდეს. ღმერთო, შემინდა ყველა მაპატიოთ, მაგრამ ალბათ ყველაზე ცნობილი შავკანიანი ხუროთმოძღვარი. რატომღაც თელი მსოფლიოს მასშტაბით მან მისი მშობლები იყვნენ განელი დიპლომატები, მოგზაურობდნენ თელი ცხოვრება. დევიდმა გაატარა ბავშვობა ბევრ ქვეყანაში, ბოლოს გახდა ბრიტანეთის მოქალაქე, ინგლისის მოქალაქე და ლონდონის ხელოვნების კოლეჯში მიიღო განათლება, ძალიან მაღალი დონის განათლება, მათ შორის მოიხსენიებათ ყველაზე მაგარი კოლეჯია არქიტექტურის კუთხით ერთ-ერთი. და არც ჰარვარდთან მეგობრობს და არც ოქსფორდთან, იცით მაღლა დგას ეს სასწავლებელი, ხო? მოკლედ ეჯეი მიიღო უმაღლესი კლასის განათლება, ძალიან მაღალ დონეზე შეისწავლა არქიტექტურა. თუ შეიძლება მის შესწავლა საერთოდ, მე მგონი არ შეიძლება, ის უბრალოდ ფორმალურია, უნდა შეგეძლოს, უნდა შეგეძლოს. მოკლედ და რა არის ეჯეის თელთელი მუღამი ამ არქიტექტორის? მოგეხსენებათ, მეგობრებო, რომ ადამიანს აქვს გენეტიკური სისტემა, ხო? ადამიანიდან ადამიანში, მშობლიდან შვილებში გადადის რაღაც გარკვეული ინფორმაციები. თმის სფერი, ხელის თითების სიგრძე, ну ყველაფერი, ფიზიკურ ესეთი მომენტები, ხო? ამავდროულად თურმე აღმოჩნდა, რომ ადამიანს გადაეცემა გენეტიკურად, მათ შორის და ეს არ არის სრულიად პარადოქსული, გადაეცემა რაღაც გარკვეული კულტურული კოდებიც კი. გარკვეული კულტურული კოდებიც კი. და თუკი ჩვენ ვთქვათ, დავიწყებ დევიდ ეჯეიეს შემოქმედების ათვალიერებას Google-ის დახმარებით, ჩვენ დავინახავთ, რომ დევიდ ეჯეიეში არის განხორციელებული აფრიკული ფოლკლორი უმაღლეს დონეზე. ესე იგი, თუკი ჩვენ გვინახი აფრიკული ცეკვა, აფრიკული თქვათ ქსოვილები, აფრიკული თქვათ იარაღი, აფრიკული ნიღბები, აფრიკული ნახატები, ტრადიციული შავკანიანთა ხელოვნება, ხო? ეს ფოლკლორული საოცარი ძალიან საინტერესო თემები, აფრიკული სიმღერა, ძალიან მიმგონება მას რა ქვია. პოლიფონიოს, ხო? აი ეს ელემენტები ეჯეიეში არის. იგი ინარჩუნებს იმ შავ კულტურას, ამ სიტყვის საუკეთესო გაგებით, ხო, შავკანიანთა კულტურას და მან არ დაკარგა ეს ყველაფერი, როცა მან ინგლისში მიიღო უსაშინლესი განათლება ამ სიტყვის გაგებით. ანუ მარტივად ვთქვათ, EJS-თან ნატიფეს ხელოვნებას ხედავთ. EJS-ნაირად ვერც ერთი ბევრი არქიტექტორი ვერ დაიგვეხნის, რომ ფლობს მასალების ერთმანეთთან შეთანხმების ხელოვნებას. ეჯეი უმაღლეს დონეზე ახამებს ერთმანეთთან ბრინჯაოს ქვას, ბეტონს და ქვას, მინას და ხეს საოცრად. და აქ ყველაფერში ჩანს აფრიკა. ყველა ვარიანტი იყო ძალიან ძალიან ფაქიზად, ძალიან ძალიან დოვრეთ, ძალიან ძალიან უჩინრად, მაგრამ ჩანს. და ეს უჩინარი ვიზუალი აფრიკული რა თქმა უნდა ეფექტურია. ეს გავწიოთ გვერდზე, რომ ეჯეის შინაგანი კონსტიტუცია ახსენეთ როგორც არქიტექტორის, ხო? ახლა ვისაუბრეთ ჩვენ ამ ლონდონურ საოცრებაზე. სანამ საკუთრივ ამ ყველაფერს მე ავხსნიდე, მინდა გითხრათ ერთი მნიშვნელოვანი რამე. არქიტექტორებს გვაქვს ძალიან სერიოზული ამოცანა. ზოგადად, ყველა შემთხვევაში ეს არის ახალი შენობის მორგება ჭალებში რაღაც გარკვეულ ტერიტორიაზე, ხო? ახლა ობიექტი iPhone, ხო, ტელეფონი, ხო? კაი ობიექტია. მაგრამ ეს ობიექტი მე საათს არ უნდა მქონდეს, ჩემთან კონფლიქტი არ შევა ვიზუალურად. მაგრამ თუკი ლამაზი შენობა ერთ ადგილას ლამაზია,
შეიძლება მეორე ადგილზე გაანადგუროს ყველაფერი და მოსწოს ვიზუალი. ამიტომ არქიტექტორი ყოველთვის ვალდებულია, რომ გარემოსთან ინტეგრირდეს. ეხლა ეს ზოგადად ვილაპარაკეთ, ხო? ეხლა EJS მდგომარეობაში ძალიან ცუდ დღეში ჩავარდა EJS, რა თქმა უნდა, ჭყალებში. წარმოიდგინეთ, ისტორიული ქალაქის ისტორიული ცენტრი. ლონდონი. ვესტმინსტერის სასახლე, პარლამენტი, ისტორიული სკვერი, გვერდზე ჩაედინება მდინარე ტემზა. ლონდონის ის არა, პანორამა გვერდზე ჩანს, ხო? მოდი და ეხლა ადექი და ასეთ ტერიტორიაზე შენ ახალი ობიექტი ჩადგი. ну катастрофულად რთული ამოცანაა. ამიტომაც ეჯეიმ განიზრახა, რომ ერთგვარად გაეკეთებინა რევერანსი გარემოსათვის და მისი შენობა პრაქტიკულად მთელი მისი სხეულით ჩაიყვანა მიწის ქვეშ. პრაქტიკულად თავიდან ბოლომდე. დატოვა მხოლოდ მხოლოდ აი ეს ნაწილი. შესასვლელი. დანარჩენი, მეგობრებო, ეხა ხედავთ კიდევაც, ხო? დანარჩენი ლანჩა, ეს ამობურცული არის, ეს არის უკვე მუზეუმის სახურავი. მუზეუმის მთელი სხეული ამ შესასვლელის გარდა ინტეგრირდება ლანდშაფტთან. მას ერგება და მასში შეიღრება. ანუ პარკი, ეს ვესტმინსტერის სასახლის წინ არსებული პარკი და მუზეუმი ერთი სხეული გამოდის. ეს არის რევერანსი. და ამავდროულად მეგობრებო, გარდა იმისა, რომ რევერანსია, ამას გარდა წარმოადგენს ერთგვარად თავდაცვის საშუალებას. იცი? ეჯეი იტყვის. მე ჩავედი ქვეყოთ, მე არ უშლი გარემოს ხელს. ეს თავდაცვითი რეფლექსი არის, თუმცა ამ შემთხვევაში ვფიქრობ, რომ უკაცრავად ეჯეიმ თავი კი არ დაიწო, არამედ მართლა პატივისცა გარემოს. ხოლო ზოგიერთ შემთხვევაში, მეგობრებო, სხვა შემთხვევებში ძალიან ბევრი არქიტექტორი ეგრე იქცევა, მათ შორის მაგარი არქიტექტორების და ეგრევე ჩანს, რომ ბჭყალებში დაეზარათ მოფიქრება და ჩავიდნენ მიწის ქვეშ. ნუ ამ შემთხვევაში ეს არ არის. მაგრამ ეხა ჩვენი ლექციის მთავრესი ამოცანა და სალაპარაკო ეს კი არ არის, რაც ეხლა მოგიყევით. ლანდშაფტში რომ ჩავიდანეთ, კი არა. EJS-თან, მეგობრებო, თითოეულ არქიტექტურულ დეტალს ამ შენობაში, თითოეულ სივრცეს, თითოეულ ადგილს აქვს განსაზღვრული და წინასწარ დაგეგმილი მნიშვნელობა. ეს ძალიან საინტერესო თემაზე გადავედით ახლა. მოდი ნახოთ პირველი იმიჯი. ჩვენ ხედავთ, რომ აქ არის 24 ცალი ბრინჯაოთი მოპირკეთებული ფირფიტა, ბასრი, დაყოფილი, დანაწევრებული ზედაპირები, ჩალაგებული ეს რიტმულად და მასში დატანებული არის, მეგობრებო, 22 ბრჭე, 22 ჩასასვლელი, რომელიც ინტერიერიდან ესე ჩანს ამგვარად. სულ 22 ცალია. 22-ვე დასასვლელში გვაქვს 22 კიბე. ეს არის ბრინჯაოს გაპრიალებული, ოდნავ შელახული ფაქტურის მქონე ფირფიტები, მოკეთებული ბრჭეები და ჩავდივართ სიღრმეში. ეხლა რა ხდება? ეხლა ხდება ის, რომ რას ნიშნავს 22? 22 შემთხვევით არ არის. 22 ნიშნავს იმ 22 ქვეყანას, რომელშიც ხორციელდებოდა ჰოლოკოსტი. ანუ ბრჭეებმა უახდინა იმ ქვეყნების სიმბოლიზება, სადაც ჰოლოკოსტი მძინარებდა. ეხლა მეგობრებო, ჩავდივართ ქვემოთ, ხო? რა ხდება ქვემოთ? როგორც კი კიბე დაასრულებს თავის მძინარებას, მეგობრებო, მგონი, ჩატი არის ესა, თუ ჩატებია, კი ბატონო. ვთქვით, მეგონა რაღაც ის იყო. ამას მეგობრებო, ამ ყველაფერს ეხა რა შეკითხებით არის მოსული, აუცილებლად იმაშები, რა ქვია, გიპასუხებთ. აუცილებლად გიპასუხებთ ყველა შეკითხვას. აი, რა დავინახე. ეხლა რო ჩავდივართ. ვაი. ერთი წამი ხوار გაიჭედა, არა, გადავჭით. როგორც კი ჩავდივართ კიბეებიდან და ვასრულებთ კიბეებით მოძრაობას, მეგობრებო, ჩვენ ხდებით გააზრების დარბაზში, ესე ქვია, გააზრების დარბაზი, ან გადააზრების დარბაზი. რა არის გადააზრების დარბაზი?
გადააზრების დარბაზი ეს არის კამერული სივრცე, ნახევრად ბნელი, მაგრამ ლამაზად და თბილად განათებული ცენტრი სივრცე, ბეტონის, ძალიან ბრუტალური ბეტონის ოთხი მხრიდან შემოსაზღვრული და შუაში არის ივრითით დაწერილი რაღაც გარკვეული ბრინჯაოს სტელები და იღურება ზემოდან სინათლე. ეს არის სივრცე, სადაც ადამიანი დაფიქრდეს ჩვენი კულტურის ისტორიაზე. აი აქ, აი ამ სივრცეში, ხო? აი ამ სივრცეში. ანუ როცა ჩავდივართ აი ამ ღრმა ბნელ დარბაზში, ამ შემთხვევაში ხდება გახსენება. აი ეს 22 შესასვლელი არის გახსენების მანიშნებელი და მასტიმულირებელი, ხოლო აი ეს სივრცე არის უკვე გააზრების სივრცე. ანუ რა არის მეგობრებო მუზეუმის და მემორიალის თავარი ფუნქცია? მისი ფუნქცია გაიხსენო და გაიაზრო და მერე გამოიტანო დასკვნა. მაგრამ მეგობრებო, ყველაზე მნიშვნელოვანი ხდება მუზეუმში მოძრაობის შემდეგ. როგორც კი ჩვენ მუზეუმიდან ამოვალთ, ჩვენ დავინახავთ ინგლისის პარლამენტის განსხივოსნებულ სილუეტს. ხედავთ, ნახეთ რა ხდება. ესე იგი, შევდივარ ძირფასად მოპირკეთებული, მაგრამ ბნელი კიბეებით ქვემოთ, ვიხსენებ ჰოლოკოსტს, იმიტომ რომ მე სხვა გამოსავალი არ მაქვს, ხედავ ამ გაზის კამერებს, ხედავ კრემატორიუმებს, შიერ ხალხს, გატანჯულ ადამიანებს, შემდეგ უცებ გავდივარ გახსნილ სივრცეში, ვფიქრდები ამ ყველაფერზე, თუ რა ჩაიდინეს ამ განათლებულმა გერმანელებმა და არამარტო გერმანელებმა და უცებ სრულიად მოულოდნელად გამოვდივარ გარეთ და ვხედავ პარლამენტს, ანუ რას? დემოკრატიის სიმბოლოს. და ამით ხვდები, თუ რა ცუდია ავტორიტარიზმი, რა ცუდია დიქტატურა და რა იმედის მომცემი და ბედნიერია დემოკრატია. აი ეს უკვე მეგობრებო არის ცინიზმი რაღაც კონტექსტში, მაგრამ ნიჭიერულად შექმნილი ცინიზმი. ეხლა ეს ყველაფერი მე მოვყევი სპეციალურად ერთი რამისთვის, რომ მეჩვენებინა თქვენთვის არა ეჯეის მიერ შექმნილი ეს მართლაც მომხიბვლელი არქიტექტურა, არამედ მეჩვენებინა თქვენთვის თუ რა საშინელი მოძალადი არქიტექტორი. ნახეთ რატომ. როდესაც არქიტექტორი ჩვენ გვისაზღვრავს შენობაში შესვლის, შენობაში გადაადგილების, შენობიდან გამოსვლის მარშრუტებს, როცა იგი გვისაზღვრავს როგორც მწერალი ან რეჟისორი, თუ რა დროს რა უნდა დავინახო და ამოვიკითხო, რა დროს რა სივრციდან რა სივრცეში უნდა გადავიდე, რა დროს რა ადგილას რა ემოცია უნდა დამეუფლოს, რა დროს გამოვიდე შენობიდან და რა უნდა დავინახო, როცა შენობიდან გამომდივარ, ამაზე უმაღლესი კატეგორიის ზალადობა არ არსებობს. ჩვენ როცა ჩაგვირთავენ ტელეეკრანზე ცუდ ფილმს, ჩვენ გვაქვს შესანიშნავი ხელსაწყომას კი აქვს პულტი, გადავრთავთ პულტით და შეგვიძლია დავისვენოთ. პრობლემა არ არის. როცა ცუდი მუსიკაა, ამ მუსიკას გამოვრთავთ. როცა წიგნი არ მოგვეწონება, გადავდით ამ წიგნს ბოლო-ბოლო. როცა უგემურ საჭმელს ჭამთ, ამ უგემურ საჭმელს აღარ შევჭამთ. მაგრამ როცა ჩვენ არქიტექტორის მიერ დაპროექტებულ წინასწარ სცენარირებულ სივრცეში გადავადგილდებით, რომელიც აგებული არის არქიტექტორის ბნელი გონების მიერ, ამ სიტყვის პირდაპირ გადაწერით მნიშვნელობით და არქიტექტორს აქვს ჩაფიქრებული ჩვენი ამ სივრცეში მოყოფობის მთელი სცენარი, ეს მეგობრებო ძალიან ცუდია. ამ სიტყვის პირდაპირ და არაპირდაპირ გაგებით, ბრჭყალებში ცუდი. ეს არის ზალადობის ყველაზე რაფინირებული სახეობა. არქიტექტორები, მათ შორის მეც, არავის არ ეწყინოს არც ხელოვნების, არც მეცნიერების მიმართულების მოღვაწეებს, გვაქვს უსაშინლესი ძალაუფლება. ჩვენ შეგვიძლია განსაზღვროთ ადამიანის სამყოფი სააზროვნო სივრცეები, როგორც ქალაქის მასშტაბით, ასევე შენობის ინტერიერის მასშტაბით. ეს ძალიან საინტერესოა. დევიდ ეჯეის ეს მუზეუმი, მემორიალი, ეს არის ძალიან კაი მაგალითი. ეჯეიმ ჩაიფიქრა
როგორ შედიხარ, სად შედიხარ, რას ხედავ, რა ემოცია მოგდის, სად განათება, სად სიბნელე, სად გამოხალ, რას დაინახავ. საოცრებაა რა. ამაზე მეტი რა გინდა. აი ეს არის მეგობრებო არქიტექტურის კონცეპტუალური აზროვნება. თუ კი ავიდეთ მაღლა. თუ კი მაგალითად ეგონ შილესთან ჩვენ შეიძლება დავინახოთ აგონიაში მყოფი ადამიანის ნახატი. ან არ დავინახოთ. უფლება გვაქვს. თუ კი ჩვენ აი ამ შესანიშნავ ნაჩხავში ვხედავთ შედევს ან და ვხედავთ სრულ შიზოფრენიას, პრობლემა არ არის. თუ კი ჩვენ აი ამ შესანიშნავ ქილაში ვხედავთ მთელი ევროპული ცივილიზაციის კომიკურ ფორმას და ვიცინით ეს რა სულელები არიან ამდენ ფუსიხტიან სისულელეში, ნეხში უფრო სწორად და რა სისულელეში, ამის უფლებაც გვაქვს. არჩევანი გვაქვს, გაგვეცინოს ან მოგვეწონოს, არ მოგვეწონოს რა. კაი რა, ეს დიდრები გიჟები არიან, კაცო, რა ცნათ ისკნა. ზლოტნიკოვის ფერწერაში დავინახოთ ავანტყოფი ადამიანის წერტილები გასმული. ან დავინახოთ რაღაც ფარული კოდები, უფლება გვაქვს. მივაქციოთ ყურადღება, არ მივაქციოთ ყურადღება. საერთოდ შეიძლება გავსკდეთ სიცილით, როცა დავინახავთ ევროპული ცენტრალური ქალაქის მუზეუმში პისუარს. ვაიმე, ვიტყვით, ვინ არის ეს ევროპული აზრო, რა საწავიდა ეს ხალხი რა. გაგვეცინება, ან და ვიტყვით, რომ ეს არის საოცრება და ჩართავთ მერე ჩემ ლექციას და მოუსმენ და ხედავ თურმე რა ყოფილა. მაგრამ როგორც კი შენ შეეხები და შეხვალ კონტაქტში აი ამ საშინელებასთან ბრჭყალებში, როგორც არის არქიტექტურა, ხო? შენ მისი გლანჭებიდან ვეღარ გამოხვალ. და თუ გინდა რომ გამოხვიდე არქიტექტურის გლანჭებიდან, და გახვიდე ქალა გარეთ. და ამიტომაც ცივილიზებული ხალხი ლოკატონის და ლასალის ქმედება ბატონო? აი წელს ვინც აიღო პრიცკერის პრიზი ეს ლოკატონი და ლასალი ფრანგები. აი მათი ქმედება ხო აი ამის აპირისპიროა თქვი რა თქვით, აი არ ჩაერივინე ხო საერთოდ? რა თქმა უნდა, ესენი ცდილობენ. ეგენი ცდილობენ. ეს არქიტექტორებმა დავინახეთ, რომ მაგარი ცუდი ტიპები ვართ. ბრჭყალებში ცუდები კი არა, ძალიან კარგები ვართ, მაგრამ ნუ პრინციპში გვაქვს ეს ძალაუფლება. მაგრამ როგორ უნდა გამოვიდეთ მაგედან? ერთადერთი მაშინ ხელუხლებელი ბუნება უნდა დაუტოვოთ და მორჩება მაგეთ. მაშინ ბუნება ეგეთი ხელუხლებელი. და კი ბატონო, ეს კარგი არქიტექტურული ჯგუფია, რომელიც ცდილობს, კარგი კი არა, ძალიან კარგი, რომელიც ცდილობს საარსებო გარემოს დემოკრატიზაციას და გაბედნიერებას, მაგრამ რა ვიცი, რა ვიცი. რამდენად შესაძლებელია. დერიდას რომ დავეხნოთ, ხო? დერიდა ამბობს, რომ დეკონსტრუქცია ხდება იმიტომ, რომ ლოგოფალოკრატია გავაქროთ. ბრჭყალებში ვამბობ, ხო? მაგრამ ლოგოფალოკრატიის დეკონსტრუქციაც ლოგოფალოკრატიული აქტია. აი ეგ არის ჯადოსნური წრიალი რა, ეგ ერთგვარ არის შეკრული. მეგობრებო, ეხლა რასაც განახევთ მე თქვენ, ბოლოში გავდივარ და მე თუ გვექნება სურვილი და დრო და თუ არ შეგუზღუდავენ ორგანიზატორები, კითხვებსაც გავცემ პასუხს. მოკლედ, გავფრთხილებ, პირველი, ვიდეო რომელსაც განახევთ არის პლუს 18. ეს არის ერთი. და აუცილებლად შეგიძლიათ მოერიდოთ ვინც ამდებით პლუს 18. ნუ არაფერი სექსუალური აქ არ არის პირდაპირ გეუბნები, მაგრამ სიშიშვლესაა ადგილი. მეორე, ნუ მე სპეციალურად დავაპატარა ვიდეოს, ისე რომ მაინც და მაინც არ გამოჩენილიყო ყველაფერი, აზრი დაგვენახა და არ გამოჩენილიყო, ამიტომ მაგ თემასაც გეუბნებით და პრინციპში მე კომენტარს არ გავაკეთებ. და მოდი ავდგეთ და ვნახოთ ეს ვიდეო ბოლომდე თუ არა ნაწილობრივ მაინც და აბა განმარტოთ რა შეიძლება იყოს ამ ნამუშევრის კონცეპტუალური საფუძველი. ათაშორის ძიმე ვიდეოა. ოღონდ დადგმული ბუნებრივია. ეს ეკუთვნის ჩვენ თანამედროვე რუს ხელოვანს ოლეგ კულიკს და ეს არის თელი სერია, რომელიც მან ჩაატარა, ეს არის პერფორმანსი, რომელიც ჩაატარა მან ევროპის ბევრ ქალაქში მუზეუმების წინ. წინასწარ ბოდიში გიხდით, თუ კი რაიმენაირად უსიამოვნო რამე აღმოჩნდა. შეგვიძლია მე თუ არ მოგეწონათ მანიშნოთ. მაინც არაფერი განსაკუთრებული ეხა, მაგრამ ეს არის ხელოვნების ნაწარმოები, კიდევ ვიმეორებ, არ არის ამაში რამე სხვა.
ეს არის ბერლინი. ბერლინი 1994 წელი ბერლინის თანამედროვე ხელოვნების მუზეუმის შესასვლელი. ხო, ნუ გასაგებია, მეგობრებო, ეხლა აღარ შეგაჭრენ თამაში და აღარ დავკარგავ დროს, გასაგებია რა ზეს არის საუბარი. ეხლა გამოვთავ მე გაზიარების ეკრანს და როგორ ფიქრობთ, რა შეიძლება ნიშნავდეს ეს აქცია პერფორმანსი? აქცია პერფორმანსი კია ძაღლი. მოკლედ გადავიდეთ ეხლა ნელ-ნელა იმაზე, რა ქვია. დიალოგზე თუ კი სრულად გექნება რა თქმა უნდა. დატყურებული ადამიანი სულიერ განცდებს. ეგეც შეიძლება დავინახოთ. ეგეც შეიძლება დავინახოთ. კი, არის ეგ მომენტი. განაცნეული არის წარმოდგენილი, ანუ მუზეუმის წინ ხდება ეს, არის ადამიანის შიშველი, ანუ როგორც ცხოველი შეიძლება იყოს შიშველი და დაბმული, ალბათ განასახიერებს ამას ადამიანი. ნამდვილად ანუ ხელოვნების მიერ გაშიშლებული, ანუ ნამდვილი სული ადამიანის. ეგეც შეიძლება და ფათაშორის ხელოვნების ნაწარმოების სული რა შეიძლება იცი? სული არა. ადამიანი ცხვარი ცხოველი ალბათ ბიოლოგიურად ასე არის. ხა თქმა უნდა ამ პერფორმანსს ქვია ძაღლი. პრინციპში რა თქმა უნდა ოლეკულიკი ასახიერებს ცხოველს, კი ბატონო, ცხოველი კი ბუნებრივია, შიშველია და არცვენია, გასაგებია. და გეტყვით რა, რა ხდებოდა ამ შემთხვევაში. ამ შემთხვევაში არანაირ კონცეფციას არ აქვს ადგილი. საქმე იმაშია, რომ მეგობრებო, ამ ნამუშევარს კონცეფცია დაერთო მერე. ეხა ნახეთ რა მოხდა. ეს არის 1990 წელი, 90 მოკლედ 91 წელი. არის ახალი დაშლილი. ბერლინის კედელი დანგრეულია. არის სერიოზული არეულობა ჩვენთან საქართველოსშიც, რუსეთშიც, ხოქა, ვიცით ეხა ვინც ხართ შედარებით უფროსი, ჩემ ხელა ასე შემდეგ, იცით რა ხდებოდა. პუტშები, კრიმინალი უმაღლეს დონეზე, შიმშილი, უსამართლობა, ბანდები, ხო, მოსკოვში, სანქტ-პეტერბურგში კიდე. მოკლედ ოლეკულიკი არის ახალგაზრდა მხატვარი. და აღმოჩნდა, რომ არ აბსოლუტურად უფულოთო რა, შიერი აბსოლუტურად. პირდაპირ გაგებით, ორი კურს ვერ ყიდულობდიო რა, წერს თავის ერთ-ერთ ინტერვიუში და როგორც ძაღლიო, ისე დაურბოდიო ლუკმის საშოვარზეო ყოველ დღე. და ნუ აღმოჩნდა, რომ ამ ლუკმას ვეღარ შოვლობ, ვარ მართლაც პირდაპირ გაგებით ძაღლებით, ენა გადმოვარდნენ, დაღლილი მოვდივარ სახლში. არ იყიდება ნახვის უნდა ჩემი ნახატები, არაფერ არ იყიდება საერთოდ, არც გალერეას აინტერესებს და ვურეკავ ჩემ მეგობარს, რომელიც არის გალერისტი და ვთხოვო, რომ გეხვერწები, რამენაირად დამნიშნე შენი გალერეის დარაჯად, ხამის დარაჯად. ხოს და ვიქნები როგორც ერთგული ძაღლი, თუ გინდა მიმაბი ჯაჭვით კარკა ჭიშკარს. ესე უნდა პირდაპირ. Ну ეს მეგობარი ეუნება შენ ხوار გაგიჭიტი რა სადამა მაგე შტატი გამანები თავი რა დარაჯი მხატვარი ხარ მოკლედ რა. და მე მიხვდა ეს მეგობარი რომ თურმე ხა მართლა უჭირს ამკას და მართლაც რამოდენიმე ხნის განმავლობაში ოლე კულიკი ნიჭიერი ახალგაზრდა მხატვარი მუშაობდა გალერეის დარაჯად. და აქედან წამოვიდა უკვე აი ამ ზაღლის იდეა. ანუ ეს არის სოციალურად გადაგვარებული ფუნქცია დაკარგული, განადგურებული, სოციუმის მიერ, ჩამოშლილი სოციუმის მიერ დაბადებული ახალი ადამიანის ტიპი. ადამიანი ძაღლი. ადამიანი ძაღლი, რომელიც მოიტანა დრომ. აი ეს არის მარტივესი და ყველაზე პრიმიტიული კონცეფცია. ხანდახან მეგობრებო, არის ხოლმე ესეთი ხელოვნების ნაწარმოებები, რომელსაც არ ჭირდება რთული კონცეფციები, ხა საით უმბლისის ნაჩხაპნები, რომ უნდა შეხვიდე და განმარტო და რაღაცა და ტომებს როძენენ. როლან ბარტმა ერთტომიანი კვლევა დაწერა საით უმბლის ამ ჩანახატებს. არ ჭირდება ოლე კულიკის ხელოვნება ასე. ეს არის პირდაპირი სოციალური მუშტის დარტყმა მაგიდაზე. ვისაც წაკითხული გაქვთ და იმედია ბევრი ხართ ესეთი წაკითხული გაქვთ. კნუთ ჰამსუნის შიმშილი. აი ზუსტად ეს თემა არის აქაც. ოღონ რა თქმა უნდა ჰამსუნთან სხვანაირად აქვს, სხვანაირად არის. კნუთ ჰამსუნის გმირი პრინციპში ეს ავტობიოგრაფიული ტექსტია რაღაც მომენტებში. არის სულიად შიშველი სინამდვილეში. ოღონ მართლა სულიერად ამ შემთხვევაში. იგი ყველაფერზე მიდის აბსოლუტურად. ბოლოს იგი მას გადა შემთხვევით გამყიდველი მისცემ ზედმეთ ხურდას და ეს
ჰამსუნის პერსონაჟი ბიფშტექს შეჭამს და უკაცრავად და გული აერევა, იმიტომ რომ ბიფშტექსი აღმოჩნდა მისთვის სულეთ უჩვეულო საჭმელი. ორგანიზმი არ იყო უჩვეული. იგივეა ძაღლიც. ადამიანი, რომელიც მოიძულა კოჭლმა დროებამ, როგორც ჩვენი შექსპირი ამბობს და ეს გამოსახულება კულიკისა ძალიან ძალიან ძიმე გამოსახულება აქტიურია დღესაც. მეგობრებო, ხალხი შიმშილობს. ამ შემთხვევაში დღეს შეიძლება ინტელიგენცია, ასე ვთქვათ, და ვთქვათ, მოკმედი ხალხი ნაკლებად შიმშილობს, მაგრამ მეორე ადამიანი, რომელიც ჩვენი მოქალაქეები, განსაკუთრებით ბავშვები არიან ამ დღეში. და ჩვენ არ ვიცით კიდევ შეიძლება ბევრი განთქმული ადამიანიც იყოს შიმშილის მსხვერპლი. არ ვიცი, ერთმა დამიფაროს, მე წავიკითხე ats gardatsvili shveli shesanishnavi mtserlis dochanashvilis tan memgoni intervyu iqo tu ar vitsi tu mtserili rom rogor mokhonda mas sakvebi upasosadilo da ar vitsi sinandvili da tquli ar vitsi nu faktia adamiani dges ari gadzaglebuli da ses zalyan zalyan mzimeteba albat ese ikneba qovltvis sanam katsobrioba ragats tonezi ar miva megobrebo მე პრინციპში აი დოჩანაშულზე ახსენე და მე იმ დროის სტუდენტი ვარ, როცა ირაკლი ციციშვილი კითხულობდა ლექციებს, ჯერ კიდევ მოვესწარი და უბრალოდ ინფორმაციის სახით მინდა მოგაწოდოთ. აი ესეთი დრო იყო, როცა ირაკლი ციციშვილი ლექციების მერე თავის არაჩვეულებრივ კოლექციას წიგნებისას აი ხიდებს და ყიდდა და ახლა ირაკლი ციციშვილი ახალგაზრდა თაობას ალბათ უმეტესად ახსოვს, თუ არა და თქვენც განმარტავთ. ასე რომ ნამდვილად, რა ვიცი, საუკუნეების განმავლობაში და დღემდე არის ესეთი შემთხვევები, როცა ძალიან შეესადაგება არაჩვეულებრივი ადამიანების, ასე ვთქვათ, ყოფიერება, ეს თქვენი ნაჩვენები ვიდეო. მადლობა. რა ასევე გაპირიქით მადლობელი ვარ. არა, შემაწყვეტი პრინციპში მეც ახლა დასრულებული მაქვს ეს მონოლოგის ხარე და ეხლა ვკითხულობ თქვენს მესიჯებს და თუ შეკითხებია წავეკითხავ, თუ არა და თქვენ დამისვით შეკითხვა. რაღაც საინტერესო რაღაცები იყო. კი ბატონო, მეგონა საქართველოში, მეგონა მსოფლიოში ქართველები ვიყავით მარტო გადარეულები თურმე. არა, ყველანი გადარეულები ვართ, მეგობრებო, აბსოლუტურად. კი ბატონო, უფრო რეპლიკებია. ბუნებრივი განათება მხოლოდ შესასვლელიდან შედის? არა, მხოლოდ შესასვლელიდან შედის, იქ არის დატანებული რაღაც გარკვეული წერტილები, საიდანაც ხდება განათების ჩაყრა, მაგრამ ეს ლანდშაფტი არის მაქსიმალურად დაფარული და ჩანდეს ეს თავარი აქცენტირებული შესასვლელი. ხო, კი ბატონო, იქნებ სულ სხვა დაკვირთვა აქვს ამ კონსტრუქციას, მაგალითად გავრთხილება და შეხსენება იმისა, რომ ამ ყველაფრის შემოქმედი თავად მთავრობაა და ეს უნდა ახსოვდეს დღევანდელ მთავრობას. ამ წუთში ვერ ხვდები რა კერძოდ რომელზეა საუბარი. თუ საშუალება მითხარით, რას გულისხმობთ, ან შეგვიძლია ვერ ვახდენ იმას დაკავშირებას თემაში. კი ბატონო. ხო, პრინციპში მეტი შეკითხვა არც იყო. თუ არის რამე სიამოვნებით კი პასუხებ. თუნდაც ძალიან საშიში და რთული შეკითხვა იყოს, პრობლემა არ არის. ბატონო ალექსანდრე, მე მაქვს ერთი კითხვა. აი ამ კონტექსტის შესახებ, რაზეც თქვენ ახლა საუბრობთ, თვითონ ხელოვანები საუბრობდნენ თუ როდესაც მათ შექმნეს ნამუშევარი, მე ეს ხალხმა დაადგინა, რომ ეს ასეთი? კი ბატონო. ეს არის ძალიან ლეგიტიმური კითხვა. ეს არის მილიონ დოლარიანი კითხვა, ესე ქვია ესეთ კითხვებს, ну ძალიან მნიშვნელოვანია. საერთოდ მე გეტყვით ერთ რამეს. პირდაპირ და ეს არის ძალიან ისეთი. ესეა სინამდვილეში, მეგობრებო, ხელოვანი რას ფიქრობს თამის ნამუშევარზე, არანაირი მნიშვნელობა არ აქვს თქვის არასდროს. იმიტომ რომ როგორც წესი, თვითონ ხელოვანები ვერ ხვდებიან ასაკეთებენ. ეს არის ხშირად. თუმცა არის გამონაკლისები და ეს გამონაკლისები ამტკიცებს ეს, რა თქმა უნდა. რა შეეხება ვთქვათ პიერო მანძონის ამ უკაცრავად და რაღაც უწმინდურ კონსერვს, ამ შემთხვევაში მანძონი ამბობდა, რომ იგი იკვლევდა ბიოლოგიურ პროდუქციას, როგორც ხელოვნების ნაწარმოებს და ნუ ამაში უნდა დაუჯეროთ. ანუ პრაქტიკულად ეს ძალიან ერთ-ერთში, რა თქმა უნდა. რა შეეხება საითმობლის ამ წარწერებს, საითმობლის
სადაც არავინ არ უსმენს, მხატვარს არავინ არ უსმენს. ისეთმა ავტორიტეტებმა დაიწყეს წერა საითრომბლის ამ უცნაურ ნაჩხაბნებზე, რომელიც ლექსის ასაკში განახეთ, რომ უკვე ავტორს არ აქვს არანაირი აზრი, რომ ამით თქვა, ის ხატავს ხოლოდ. როლან ბარტი მარტო ერთ საკმაოდ მოზრდილ ტომს წერს, რომ საითრომბლის განმარტება შეძლოს და იმდენად რთული სტრუქტურა აქვს შექმნილი როლან ბარტს, რომ ბევრი პასაჟი მეც ძალიან მიჭირს, რომ გავიქო. ამ ეტაპზე მიჭირს. თუმცა რაღაცები გასაგები არის. ასე რომ კი ბატონო, კითხვა ძალიან მნიშვნელოვანია და სწორია, რიგ შემთხვევებში ხანდახან განმარტავენ სწორად, მაგრამ რიგ შემთხვევებში არა. და რა შეეხება დევიდ ეჯეისთან რაც ახლა მოგიყევით დასაწყისში, რომ ეს თქვათ, ნახე შეხვიდეს 22 უნდა გაიარო, რა თქმა უნდა, ეჯეის კონცეფცია, მაგრამ იგი რო ძალადობს და იგი გვიქმნის ამ სტრუქტურას, ის რა თქმა უნდა, უკვე გამოდის არა ავტორიდან, არამედ ზოგადად კრიტიკიდან. და მარტო ეჯეის არ ეკუთვნა, ხო, ეჯეიზი არ ვრცელდება, ძალადობა ბევრი არქიტექტორის ინსტრუმენტია. კი, ახლა კიდევ ერთი კითხვა მოს ამასთან დაკავშირებით. ანუ რადგანაც ამას ხალხმა ყურადღება მიაქცია, აი თუნდაც იმ საით ბომბლეს ასე ვთქვათ, წვალებში ნაჯღაპს. აი რატომ მიაქცია ამას ყურადღება? ანუ წარსულში ქონდა ავტორიტეტი, ძლიერი ხელოვანი იყო და რადგანაც საით ბომბლიმ გააკეთა ასეთი რაღაცა, მაშინ ალბათ მაგარი იქნება და მოდი გამოვიძიოთ თუ აი როგორ ხდებოდა ეს პროცესი? კი ბატონო, ძალიან კარგი კითხვაა ესეც. საით რომბლი გახდა პოპულარული ამ ნახატების დახატვიდან დაახლოებით 30 წლის შემდეგ, მას ვერ გაუგეს, მაგრამ უბრალოდ იგი ეკუთვნოდა ისეთი მხატვრების პლეიადას და ისეთი მეგობრები ყავთ, თქვა ჯასპერ ჯონსი, ხო? თუნდაც ისეთი მხატვრების პლეიადის ნაწილი იყო, რომ იგი ვერ გამორჩა საბოლოოდ ყურადღებიდან არტ კრიტიკოსებს. ვერ გამორჩა. თუმცა თავიდან ვერ შეამჩნიეს. პირველი წლები იყო მეორე ხარისხოვანი არტისტი. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი მხატვარი და მათ შორის ძალიან დიდი მხატვრები, როგორც არის თქვა მიშელ ბასკია, ჟან მიშელ ბასკია, პირდაპირ რაღაც ვარიანტში ბასკია არ ვინახებია თქვენთვის, ხო, თუ ვინა დაგუგლეთ, ბასკიაც კი როდესაც მუშაობს მის გრაფიტისებურ წერაზე თრომბლისთან ხარმაც კავშირდება იქ გარკვეულის მონასმის გეომეტრიების წილოზე ფუნქციის დაჭერის და განერვიულებული ხელის მონასმის ქორეოგრაფია ბასკიას აქვს ერთგვარად აღებული არა მაგრამ დანათესავებული თომბლისთან გავლენა ქონდა სხვა მხატვრებზე ის თვითონ შეამჩნიეს ნუ პარადოქს მადლობა გასამოთ თუ შეკითხვა არ არის მე ამოვიკითხო ძახთან დაკავშირებით, კუბელი მოჭიდავეა ყველაზე ტიტულოვანი სამჯერ მოიგო ოლიმპიადა და ერთხელ ვერცხლი აიღო. იმდენად დაუფასებელი იყო კუბაში თავის საჭიდაო ტანსაცმელს და ფეხსაცმელს ყიდიდა. თავრობა კი უგზელავდა სხვა ქვეყნის სახელით ჭიდაობას. ლოპეზია გვარად, კი ბატონო, ეს დამახასიათებელი არის აი ამ ავტორიტარული რეჟიმებისთვის. კი ბატონო. ზლოტნიკოვის და მანძონის მერე ეპატაჟური რაღა უნდა გააკეთო. ეს რა ზნელია. ეხლა მე მოგიყვებით მეგობრებო, რომ ისეთ პერფორმანსზე მოგიყვებით, რომელიც საქართველოში ჩატარდა. ზუსტი წელი არ მახსოვს. რომელიც, ნუ, ზლოტნიკოვი და მანძონი, ნუ აშ დაუკრავდნენ ჩვეულებრივად და რამე რო ყოფილიყო შეიძლება ეთქვათ რომ მეც სიამოვნებით გავაკეთებ. ეს პერფორმანსი, ეს მგონი არის 2000-იანი წლების დასაწყისი, როგორ, ну, ალბათ 8, 7, 10 არ მახსოვს ზუსტად, არ მახსოვს ზუსტად. ძალიან ნიჭიერი ადამიანი, ჩემი კოლეგა, ჩემი მეგობარი, ძალიან საინტერესო არქიტექტორი და ხელოვანი ნატალია ნებიერიძე. აკეთებს ძალიან სერიოზულ პერფორმანსს. ბუდიაშვილის სკვერში, ბაღში იგი დგავს ჯიხურს, სადაც იგი როგორ გითხრათ, ძველი საკუთარ დედას და აი ამ რძისაგან მერე აკეთებს და აკეთებს ხაჯაფურს და ყიდის. აბა მეგობრებო, როგორ ფიქრობთ? ხო არის ძალიან მაგარი პერფორმანსი. ძალიან მაგარი პერფორმანსი. აი, მე მგონია, რომ თან როგორი სტერილური, როგორი სუფთა, ყველანაირი იმის გარეშეა.
არანაირი ამ აქტში არ არის რაიმენაირი თქვა უხამსობა. ძალიან შედის წეხოსთა. ძალიან სუფთა ეს არის საკუთარი დედის რძის გაყიდვა. როგორ ფიქრობთ, რა შეხედავთ ამაში? ვაი, კი ბატონო. კი ბატონო, ეგეც კარგია. ეხა ნახეთ, შემისწორა სმენელმა, ძალიან კარგი. ნატა იყო ახალი დამშობიარევი და საკუთარ ძეს ყიდიდა. შენი არანაკლები ის არის. არანაკლები, ძალიან საინტერესოა. ანუ ეგური თემაა, იცით? მიც რო გითხულობთ და მიჩი პერსონაჟები გადანაცვლებიან თუ არ გადანაცვლდებიან. მითის შინაარსი არ იცვლება ამ შემთხვევაში. როგორ ფიქრობთ, რა შეიძლება იყოს ამას ჩადებული? თუნდაც სამშობლოს გაყიდვის სურათი, ეგეც შეიძლება იყოს. შეიძლება იყოს რა? დედის წესავით შეგარგოთ ეს დავინახე, კი ბატონო, ესეც არის. კარგებით შეიძლება დავინახოთ, უდებით შეიძლება დავინახოთ. მე მაგალითად ვხედავ, როდესაც ფოტო უარყოფითად დავინახავ, შინაარსობრივად უნებრივია, როდესაც მშობლები იწველებიან საკუთარი შვილებისათვის. როცა შვილები საკუთარ მშობლებს წველიან და ცხოვრობენ საკუთარი მაგალითად შობლების ხარჯზე. ხდება ესეთი რაღაცეებიც. ბევრნაირად შეიძლება დაინახო, მაგრამ ეს პერსონაჟი იყო იმდენად ძლიერი და შოკის მომგვრელი, რომ მე მგონი ზლოტნიკოვი და მანძონი ცოტა ჩამოიტოვა საკმაოდ უკან, ხო? და იყო კიდე ძალიან საინტერესო მსგავსი პერფორმანსები, ალბათ ხსმენია სველი წრე სამხატვრო აკადემიაში ჩატარდეს. კაი ხნისინანელი ამბავია, როდესაც რამოდენიმე ახალგაზრდა დაჭდა წრეში და დაიწყეს ერთმანეთისთვის შეფურთხება სახეში, ხო? ან ძალიან სკანდალური იყო, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ძალიან ძლიერი პერფორმანსი იყო. მიუხედავად იმისა, რომ იყო არც თუ ისე სასიამოვნო ისევე როგორც მანძონის ნეხი უკაცრავად, ხო, არ არის აუცილებელი ხელოვნების საწარმოები იყოს სასიამოვნო. არა. ნახეთ, რა კარგი შემოვიდა. აქაც კონტექსტი იყო მნიშვნელოვანი. გუდიაშვილის სკვერის დაცვის შემთხვევაში ნატამ იმ მომენტში ის გაყიდა, რაც მისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი იყო. ძალიან, აი კონტექსტი ზუსტად, ხო? მაგრამ ეს პერფორმანსი სცილდება კონტექსტს. იქ შეგვიძლია ძალიან ბევრ მომენტში დავინახოთ. თუმცა კი კონტექსტის შემთხვევაში იყო ძალიან ძლიერი. ბევრი ძუძუმტე იქნებოდნენ, ქვეცნობიერად ძლიერი ჯაჭვი და კოდური გენეტიკა გადასცა. თუნდაც შესანიშნავი, მეგობრებო, რა კარგი ისინი მოდის იდეები, მიხარია. ხო, ნახეთ, ანუ ამით ისეთ მომიდა, რომ ხელოვნების ნაწარმოები თავისი არსით არის უნივერსალური და მისი ინტერპრეტირება შეიძლება ხდებოდეს რაგინდ, როგორც გინდა, როგორ მიმართულებითაც გინდა. Ну, თითქმის ყოველთვის უნივერსალურობა ახასიათებს ხელოვნების ნაწარმოებს. შვენიერი. Ну, სოციალურზე პრინციპში აღარ გავაუმახვილებ ყურადღებას, გასაგებია დღესო ტელევიზორს ჩავრთავთ. ჩვენი პოლიტიკოსები ერთმანეთს აფურთხებენ დღემდე. Ну, ძალიან ზარალობთ ამით. კოცები ნაცებს, ნაცები კოცებს ასე შემდეგ. თქვენი აზრით რა არის ხელოვნება? ან თუ არსებობს საერთოდ ხელოვნების ზუსტი განმარტება? რა თქმა უნდა, ხელოვნების ზუსტი განმარტება არსებობს, მაგრამ ეს განმარტება არსებობს იმიტომ, რომ უბრალოდ იყოს განმარტება. ორი ხელოვნების განმარტება, ხელოვნება განმარტებას ალბათ არ საჭიროებს. ხელოვნება ეს არის ყველაზე დიდი, ყველაზე უსამართლო და ყველაზე არანორმალური რამ, რაც წარმოუშია სამყაროს. სამყაროში ხელოვნება არ არსებობდეს. არ არსებობდეს. ყოველგვარ ფიზიკურ და ლოგიკურ რეალობას სცილდება, რომ არსებობს ხელოვნება. და წარმოიდგინეთ, ახლა ოდ დავხატავ ძალიან მარტივ მოდელს, და რთულია, მაგრამ მარტივად შევეცდები, ხო? მოხდა დიდი აფეთქება. უცებ რაღაც მოხდა. დაიწყო მატერიამ გაფართოება, ბიგბენის თეორია რო ავიღოთ, ხო? და ნუ რაღაც მილიარდობით წლების განმავლობაში რაღაც ფორმალიზაცია განიცადა მატერიამ, ხო? წარმოიშვა გალაქტიკები, პლანეტები, კი ბატონო, მატერია არსებობს, არავი დამკვირვებელი არ არის კაცის შვილი. მერე რაღაცა მილიარდობით წლის შემდეგ
თეთამიწაზე ჯერჯერობით ესეა ცნობილი. არ ვიცით ძალიან ძალიან რთული პროცესებით შედეგად იწყება აბიოგენეზი. იწყება სიცოცხლის წარმოშობა. რა თქმა უნდა, ჯერ სიცოცხლე იწყება ორგანული ნაერთების გარდაქმნებით უნებრივია, იწყება ესე და ბოლოს იქნება ცოცხალი უჯრედი, მე ეს უჯრედი იყოფა აქვს ადგილი მიტოს და მეიოს, ასე ვთქვათ, უჯრედის გაყოფის ორ მიმართულებას და წარმოიშობა სიცოცხლე. Ну, ეს უკვე სერიოზული ანომალია. სიცოცხლე არ უნდა დაბადებული იყოს მეგობრებო საერთოდ. ეს ნახოთ ახლა ბიოლოგიის სახელმძღვანელოები, იქ ნახავთ, რომ სიცოცხლის წარმოშობა წარმოშობის ალბათობა არის, რა ვიცი, კვადრილიონიდან 1. არ უნდა მოხდარიყო ეგეთი რაღაც. Ну, кай, წარმოიშვა. И батоно წარმოიშვა, დაიწყო განვითარება, შემდეგ საერთოდ ამ სიცოცხლე მეგობრებო დაიწყო რეფლექსირება. აზროვნება წარმოიშვა. ეს ხო საერთოდ უზარმაზარი ის არის, რა ქვია, პარადოქსი. Ну, кай, აზროვნება წამოიწყო, რა ვქნათ, ეხა მაიმუნი ავა, თუ ვერ მიცდება ბანას, დადგავს ჯირკს და აზროვნება და ჩამოიღებს. კი ბატონო. ვაიმე ღმერთო, მერე წარმოიშვა, კაცო, აბსტრაქტული აზროვნება გაიწეს ამ ადამიანთა წინაპრებმა გამოქვაბულის კედლებზე რაღაცეების ჩაპნა. აი, თრომბი რო ჩაპნის დაახლოებით ეგრე. და მერე დაიწყო უკვე არტისტიკა, ხო? სრულიად, აი, არ უნდა ყოფილიყო ეს. არ უნდა ყოფილიყო, მაგრამ არის. მე ვფიქრობ, რომ ხელოვნება დასახელება, თქო, განმარტება არ აქვს, იურიდიული აქვს, მაგრამ რეალური არა და ეს არის ყველაზე დიდი ანომალია. ხელოვნება არ უნდა იყოს, მაგრამ არის. როგორ შეაფასებთ დღევანდელ იმ სავალალო მდგომარეობას, რაც ჩვენი ქვეყნის არქიტექტურაში და რაი არქიტექტურაშია და რაიმე გამოსავალი თუ არსებობს. მე გეტყვით მეგობრებო ერთ რამეს. ძალიან პარადოქსული მდგომარეობა. ჩვენ ყავს ძალიან ნური, ძალიან კარგი არქიტექტორი. მე ვიცნობ ესეთებს, ზოგს არ ვიცნობ, მაგრამ ვიცი რომ შესანიშნავი და კარგია და ნელა სხვათა შორის ჩანსეს ყველაფერი, მაგრამ პრობლემა ერთი. ერთი არა, ორი პრობლემა. დამკვეთი არ აქვს და ფული არ აქვს. აი ეს არის პრობლემა. და რა თქმა უნდა, პოლიტიკაც არ გვევარგა. თორე არქიტექტურა იდეის დონეზე არქიტექტორები რა თქმა უნდა არიან და რამოდენიმე სახელგანთქმულიც კი. ჯგუფის და დამოუკიდებელი არქიტექტურის სახით. მაგრამ უკვე ჩანს პერსპექტივაში რომ კარგ არქიტექტორებსაც უკვე დეველოპმენტი უწევს გადაყლაპვას. არ ვახსენებ ახლა რომელზეა საუბარი, შეიძლება მიხვდეთ. უნიჭიერესი ადამიანი და უკვე ეს დეველოპმენტი იწევს მის ოკუპაციას. ესეა, კაპიტალი არის აშიში. სავალალო მდგომარეობაა კი, თუმცა გამოსწორების გზისკენ მივდივართ, თუნდაც იმედია რომ კანონმდებლობა რთულდება. ეგეც საშუალებაა. შეიძლება არ დამეთანხმოთ, მაგრამ მაინც. მანძონიზე საუბრისას ახსენეთ იკვლევდაო. კულიკი ციკლებდა მის სხვა ნამუშევრებში ფაუნის წარმომადგენელთა ბუნებას. ერთ-ერთი ყველაზე კონტროვერსიული არტისტია და თქვით კიდევაც შეგვიძლია კონცეფტუალურ ხელოვნებას ორნაირად მიუდგეთ. ნატურის დავცინოთ ხომ? კი ბატონო. მაგრამ მაინც არ შეიძლება გაგვიშდეს კითხვა, არის თუ არა საჭირო იყოს რაღაც ზღვარი, რომლის გადაკვეთაც უკვე ცდება ხელოვნებას. ო, ესეც მილიონ დოლარიანი საკითხია დასმული. ზღვარი. აი მე ზღვარი ძალიან რთული ფენომენია, მეგობრებო, მე გეტყვით. ზღვარი ეს არის დინამიკური სიდიდე. ზღვარი მოძრაობს. რასა სადაც ზღვარი გადიოდა აღორძინების ეპოქაში, ეს ამ ზღვარმა გადმოიწია. ეს არის ჰორიზონტი. ეს ზღვარი ჰორიზონტი. რაც მივცურავთ, მით უფრო ქშორდება. მე ეს მწამს. ჩემი აზრით, ხელოვნების ნაწარმოებად შეიძლება იქცეს ყველაფერი. აბსოლუტურად ყველაფერი უსასრულო. ხელოვნების საკულებს საგანთან ნუსხა უსასრულოა. აბსოლუტურად. და ეს ძალიან მაგარია. უბრალოდ ხელოვნების ზრდასთან ერთად გულისხმობ უნებრივია მის განვითარებას, რა თქმა უნდა, ევოლუციებს ამ ხელოვნების აღმწერი ენაც. ვიცოდეთ, რომ აღორძინების ეპოქის სიტყვაზე, ან ბაროკოს, თქვათ, ხელოვნების აღწერის ენა და საკვლევი ენა არ გამოგვადგება, რომ თქვენ გამოიყლიოთ, თქვათ, პიკასო.
არ გამოგვადგება რა. ისენა ახსერს იმას და ისენა არ გამოდგება ამის ახსაწერად. ასე რომ ევოლუციონებს ენასთან ერთად და მე ვფიქრობ ამ შემთხვევაში ძალიან კარგი მას პირდაპირ მინიშნება არ არის, მაგრამ მაინც კარგი ფორმულა არის, ნათქვამი ანსელ კიფერის მიერ, მიყვარს ეს ხატვარი, კიფერმა თქვა ხელოვნება რთულია, ის არ არის გართობა. რას გირჩევთ დამწყებ არქიტექტორებს? მე მქონდათ სკაიჩი კითხვა. დამწყებ არქიტექტორებს გირჩევთ, რომ იმუშაოთ ძალიან, ძალიან მარტო იპასუხია. იმუშავეთ თქვენ თავზე ძალიან ბევრი, იკითხეთ ბევრი წიგნები, დაესწარეთ ლექციებს, არ გაასწინოთ. შეძლებს დაგვარად მიიღეთ მონაწილეობა საზღვარგარეთულ და თუ იქნება ქართულ არქიტექტურულ კონკურსებში. კონდეთ პირველ რიგში საკუთარი თავის რწმენა, ეგ არის ძალიან მნიშვნელოვანი. ენდეთ საკუთარ გულს და მეორე უკვე გონებას და იყავით თავისუფლები. და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, არ დაიწესოთ ზღვარი. ყველაფერი დასაშვებია, მთავარია კონტექსტი. როგორ დავრჩეთ შემოქმედება და არ ჩაკლაპონ? ეს არის ისეთი ფილოსოფიური თემა. ეს არის საკაცობრიო თემა. ყველა ნიჭიერ ადამიანს უდგება ეს პერიოდი. ან უნდა უკაცრავად და გაიყიდოს, ან დარჩეს. ამ შემთხვევაში მას მოუწევს ერთი შეხედვით არჩევანის გასაკეთება, მაგრამ სინამდვილეში არაფერი არჩევანი გასაკეთებელი არ არის. ეხა უცნაურ ამას ვიტყვი. თქვენ თუკი დადებთ სწორ სტრატეგიას და სწორად მიუდგებით საკითხს და სწორად დასახავთ სტრატეგიას და ამოცანას, თქვენ შეგიძლიათ ძალიან პოპულარული და გაყიდვადი ნივთებით აქციოთ მაღალი კატეგორიის ხელოვნების ნიმუშებად. არის ფიქრობ, რომ ხელოვნების ნაწარმოებს არის გაუგებარი და არიყიდება და მარტივი, რომელიც ხელოვნება არ არის, იყიდება, არა. ყოველი დიდი ხელოვანი, თუნდაც ლეონარდო, თუნდაც რაფაელი, პირველ რიგში იყვნენ მეგობრებო გაყიდვადები. მაგიტო იყვნენ დიდები. ეს არის ფიქრობთ. გაიყიდეთ. გაიყიდეთ და ეჩაკლაპონ, მაგრამ ჩაკლაპოთ როგორც ხელოვანი. პრობლემა არ არის. ყველა ხელოვანი იყლაპება. დამოუკიდებელი ხელოვანი არ არსებობს. ეგეთი იყო ალბათ ერთი ორი დაიყოფა ფიროსფარი ბოდილიანი. ნუ პურის ფულზე მუშაობდნენ. არ გვინდა მაგათი ბეც ნუ გავიზიარებ. დაევიყოთ პიკასოები, რომელიც იყო გენიალური და იყიდებოდა. ეხლა ძალიან მომარტივები ხდებით, ხო, ყოველთვის. მაგრამ პრინციპში ეგ არის. პიკასოს შევედრებით, იმიტომ რომ ძალიან ჭიერი იყო როგორც მარკეტოლოგი. მაგრამ ვინიც ეს იქნებ ჩვენს არანაკლებ მივართ. მონალიზა რომ სუპერრეალისტური სახით ყოფილიყო შექმნილი, იქნებოდა თუ არა სუპერრეალიზმი ხელოვნების სიკვდილი? მე გეტყვით, რომ მონალიზას დაწერის ერთ-ერთი ამოცანაც იყო ეს სუპერრეალიზმი. ეხლა ლეონარდოს ტექსტები რო წავიკითხოთ, მას ჰქონდა სურვილი, რომ შეექმნა სუპერრეალური გამოსახულება უბრალოდ იმ პერიოდში არისო ფერწერა ამგვარად განვითარებული თეორიულ დონეზე, თუნდაც პერსპექტივის გამოგონება, ჩილდა თეორიის გამოგონება, ფერობრივი და სიღრმული პერსპექტივი განაარიყო სუპერრეალიზმისკენ გადადგმული ნაბიჯი. და რაც შეეხება იმას, თუ იქნებოდა თუ არა სიკვდილი, მე ვფიქრობ, რომ ხელოვნება სახასიათებს ფენიქსური თვისება. იგი შეიძლება დაიწვას, მაგრამ აღდგება და გარდაისახება. იქნებოდა ალბათ სიკვდილი, თუმცაღა ძალიან რთული ამის გამოძიება, იმიტომ რომ ჩვენ აღორძინების ეპოქაში ვიმყოფებით. აღორძინების ეპოქაში შეიძლებოდა თუ არა მომხდარიყო სადაც რაიმე სიკვდილი, ეს რთული თემაა. იმიტომ რომ მე არ მახსოვს, რომ აღორძინებას რაიმე აღორძინებინოს და იგი მომხდარიყოს ამავე ეპოქაში. აქ ყოველთაკ აღორძინება ეს არის პირიქით. აღორძინება, ანუ სიკვდილით აღდგომა. რთული, ძალიან რთული თემაა და საინტერესო. რა არის თანამედროვე მოთხოვნა არქიტექტორისადმი? ო, ეს ძალიან რთული და ფართო და ბევრის მომცემია. გეტყვით, დავშალოთ რა რაღაც გარკვეულ ნაწილებად, და იყოს მდგრადი. მდგრადი გულისხმობს იმას, რას, რომ შეიძლება ლამაზი შენობა გააკეთო. ყალებში ლამაზი, ხო? შეიძლება გააკეთო, ავიც,
კარგად ფუნქციურად დაყოფილი, განაწილებული, მაგრამ ეს შენობა უნდა იყოს ენერგეტიკულად მომგებიანი, ეკოლოგიურად სუფთა, მე ვლაპარაკობ ზოგადად სოფლის თემაზე, უნდა იყოს მდგრადი, უნდა იყოს ევოლუცირებადი და ამის შემდეგ უკვე მას უნდა დაყენებული აქვს ესთეტიური მოთხოვნები. უღონდ ამის შემდეგ კი არა, ეს მოთხოვნები ერთდროულია. ძალიან ეს მიმართულება ძალიან მნიშვნელოვანია. იმედია ჩვენთანაც ნელა დაინერგება ეს მდგრადი არქიტექტურის თემა, რომელიც ძალიან საინტერესო, უღონ მეცნიერული მიმართულებაა. თქვენი აზრით, ნებისმიერი ხელოვანი შემოქმედებითი ადამიანის სამხედველობაზე ახდენს გავლენას, როგორც არქიტექტურულ გარემოში გაიზარდა, იცხოვრა, ცხოვრობს, თუ თავად ადამიანის დაკვირვებაზე დამოკიდებული ეს? ორივე. საერთოდ არისტოტელი ამბობდა, რომ ფილოსოფია იწყება გაკვირვებიდან. თუ არ გაგიკვირდა, ფილოსოფიას ვერ იწყებ. მაგრამ არისტოტელეს გამორჩა და მე სანდრო ჩაუსწორებ, ხა ჩაუმატებ არისტოტელეს იმას, რომ გაკვირვებამდე გას, მეგობრებო, დაკვირვება. თუ არ დაუკვირდი, შეიძლება არ გაკვირდეს და შესაბამისად არ წარმოიქმნეს ფილოსოფიური აქტი. ხელოვანები არიან პროფესიონალი დამკვირვებლები, პროფესიონალი. ყველაზე დაკვირვებული ხალხი არის ხელოვანი. ამ შემთხვევაში მე ხელოვანში ვაერთიანებ ძალიან ბევრ მიმართულებას, უნებრივია. ბევრ მიმართულებას, თეატრი, მუსიკა, ისინი უკვირდებიან. ეხა ნახეთ, მეგობრებო, თქვენ ერთი ჩემი მეგობარი შესანიშნავი, რომელიც არის საუნდ ინჟინერი, გადის ქუჩაში და იწერს ავტომობილების ხმაურს. მე მის შეაქვს თავისი მუსიკის საუნდ იმპერიაში, ხო? გარაჟბენდში შეაქვს და ქონის ელექტრონული მუსიკა. ძალიან დაკვირვებული ხალხია. ხატურები საოცარი დაკვირვებული ხალხია. ვერ წარმოიდგენთ, რეებს უკვირდება. არქიტექტორები ხო საერთოდ? რაიტი ამბობდა, რომ თვით როგორ შრიალებენ ნიავის დროს ფოთლები ხეზე, ესეც უნდა იყოს დაკვირვების საკენდოში და საინტერესო ფორმა და ჰარმონია მოგცეთ. და რა თქმა უნდა, ეხლა ცოტა შორს წავედი, ამ კითხვას დავუბრუნდები. ურთიერთგავლენა. ამიტომაც არის, რომ როცა წარმოიქმნება რაღაცა ფენომენალური მიზეზების გამო გარკვეული სტილი, ამ სტილში მუშაობენ ფერწერებიც, ხატვრებიც და სხვა ხელოვნების და აზროვნების მიმართულების ხალხიც. მოდერნიზმი ავიღოთ, ხო? მაგრამ მოდერნიზმი ხო საოცარი ეს არის ეპოქაა, ხო? ეს არ არის მარტო სტილი. მოდერნიზმის ეპოქაში იქნება მუსიკაში რაველი წერს მუსიკას, კვანტურ მექანიკაში ვის არა ქვია, წერენ ძალიან მნიშვნელოვან სტატიებს შრედინგერი და ჰაიზენბერგი ცოტა მიმართულებით. ფარდობითობის თეორია 1905 წელს და ცოტა მოგვიანებით უკვე სპეციალური თეორია, მოდერნისტული თეორია ფარდობითობის აინშტაინის მიერ. მოდერნისტულ ეპოქაში ხატავენ პიკასო, რა ქვია, მონდრიანი, მალევიჩი და მოდერნის ეპოქაში აშენებს კორბუზიე და მაისე გინზბურგი. Ну, ეხა პლუს მინუს 10 წელი, 15 წელი. როცა გება რაიმე ეპოქა, ეს ეპოქა ერთდროულად უთიერთ გავლენის კონე ობიექტებს ზრდის და ქმნის და იმათ აქვს ერთმანეთზე გავლენა. ახალთა შორის პირდაპირიც კი, იმიტომ რომ თქვენ შეიძლება ნახოთ ახლა ფოტოები, სადაც კორბუზიე, სერგი ეიზენშტეინი და რა ვიცი, სხვა ხელოვანები დგანან ერთად. ხო? ეს ნიშნავს იმას, რომ ეს ხელოვანები და მეცნიერები და ისინი ერთ სისტემაში არიან. კორბუზიე და აინშტაინის ფოტოს არსებობს. აქვთ ურთიერთობა, ერთი გაგების ხალხია. ანტიკური ხანის არქიტექტურული ნაგებობებიდან თუ შეიძლება რომელიმე მივიჩნიოთ ისეთად, რომელსაც საკუთარმა განსაკუთრებულობამ რაიმე სახითან ნიშნით მოუტანა საზოგადოებრივი აღიარება და გახადა პოპულარული. რა თქმა უნდა, ყოველი ანტიკური ობიექტი განსაკუთრებით ახლა ათენის, ვთქვათ, პართენონი და არა მარტო პართენონი, ეს არის არქეტიპები, რომელზეც დამყარდა მთელი მომავალი არქიტექტურა, ხო? ესეთი ობიექტები არ არის ბევრი. ერთ-ერთი უმთავრესი ობიექტი, ეს უკვე ანტიკური აღარ არის, უკვე აღორძინება, ეს არის პალადიოს ცნობილი ვილა, ხო? ბათიანი ვილა. იმდენად ღრმა გავლენის მქონე აღმოჩნდა, რომ 1000 კოპიო აშენდა ამ ვილისა მთელ სოფლიოში. და სხვათა შორის ერთი კოპიო აშენებული არის თბილისშიც, ეკუთვნის ერთ-ერთ ქართულ ბიზნესმენს.
არის ეგეთი. ამას ქვია არქეტიპი, კონური შენობები, ხო? ათენის, ვთქვათ, პართენონის, მისი ფრონტონი, რავი, ყველგან შეგვდება, ხო? დაწყებული პრეზიდენტის სასახლე და დამთავრებული ამერიკის შეერთებულ შტატებში იმის კაპიტოლიუმის შენობა. ყოველში პრიზიდენტი და იმიც ფრონტონიც. რა არის თქვენთვის თანამედროვე არქიტექტურის სივრცე? პირდაპირ მნიშვნელობით ეს არის დანჯვა და გადატანითი და საქმიანი მნიშვნელობით ეს არის აბსოლუტური სიამოვნების წყარო. არქიტექტურული სივრცე შეიძლება ასე იყოს დანჯვა, იმიტომ რომ ძალიან რთულია შენი შენ გონებაში ჩასახული იდეის რეალიზება, ყველანაირ კონტექსტში რთულია, იმიტომ რომ პრაქტიკულად ყოველი ადამიანი დაწყებული უახლოესი მეგობრით, დამთავრებული ოპონენტით ცდილობს, რომ ეს შენობა არ აშენდეს. პირდაპირ თუ გარდანის მნიშვნელობით, გააზრებულად თუ გაუაზრებლად. ყველაფერი ეკეთება, რომ არა ვერ აშენო. ეს არის დანჯვა. და სიამოვნება არის, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში მე ვცდილობ პირადად და ვახდენ მაქსიმალურად რეალიზებას საკუთარი თავისას. მაქსიმალურად რეალიზება საკუთარი თავისას და საკუთარი იდეებისას. მაგრამ ერთი ძალიან ტრაგიკული მოვლენა ამას უძღვის ის, რომ ყოველი წინა პროექტი არის ჩემთვის სირცხვილი. ყოველი წინა პროექტი, იმიტომ რომ ხედავ ისეთ შეცდომებს, რომელსაც დაშვებაც არ მეპატიებოდა. მაგრამ რას ვიზავთ? რაც არ კოლავს ის გაძლიერებს. ხო არ გამომრჩა რაიმე შეკითხვა? შეიძლება ზოგიერთ შეკითხვას მეგობრებო გავეცი პასუხი ძალიან ირიბად. შეიძლება გავეცი პასუხი ძალიან სუბიექტურად, ან შეიძლება ხანდახან ობიექტურადაც კი. შეიძლება ზოგიერთ შეკითხვაზე პასუხი საერთოდ ვერ გავეცი. ხოლმე თან იმის შეკითხები. მე ვშიშობ იმაზე, რომ ჩვენი ლექცია საკმაოდ ხანგრძლივი გამოდგა პრაქტიკულად, უკვე 2 საათი მიმდინარეობს. მე ალბათ დაგღალეთ. არ არის გამორიცხული. და რა ვიცი, თუ არ გაქვთ შეკითხვები, რას ამბობ? ვირიქით, ვირიქით, მადლობა თქვენ. მე საინტერესო ლექცია იყო, როდიში ბექგრაუნდ ხმაურისთვის. რას ამბობ? ხო, ძალიან საინტერესო ლექცია იყო, ალბათ ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო. ძალიან ისუათი არის ზოგადად იურისტებისთვის, რომ 2 საათი ესე გულისხმული თუ უსვინოთ სხვა სფეროს წარმოადგენს, თუმცა ნუ ეს ის შემთხვევა არის, როცა არა მარტო მე, არამედ ჩემი მეგობრების და კოლეგების მართლა საოცრად გაწუნებული გისაი. მადლობა. გისურვებ წარმატებას და იმედი მაქვს სხვა შეხვედრაში გვექნება შეხვედრის შესაძლებლობა. სიამოვნებით, როცა გაგიხარდებათ. ნაზია ლაპარაკი. მეც მიხარია, ცა ძალიან გამოწვევაა, რომ სხვა პროფესიის წარმომადგენლებთან არ ჩაიჭრა. და მე მეშინოდა პატარ-პატარა რაღაცებს, მაგრამ არ აღვიშვებს. არა, არა, ჩაოლობრივად ჩაიარა ჩვენმა დღევანდელმა ლექციამ. დაგემშვიდობით, მადლობა ჩვენს მსმენელებს, ძალიან დიდი მადლობა და გავგზავნებ ჩვენი არქიტექტურული კვირაულის ლექციათა ციკლს მომდევნო დღეებში. დიდი მადლობა.